დილამშვიდობის 30 მარტია. მე გიორგი ისაკაძე ვარ, ვიწყებთ საქმიან დილას. ვაუწყებლობ TV-ზე BMG-ს გუნდი. იქოქება თქვენთვის საიმისოთ, რომ კვირის ბოლოს შემოგთავაზოთ ერთგვარად შემაჯამებელი, რა თქმა უნდა, მიმდინარესთან ერთად სიახლეები ბიზნესისა და ეკონომიკის ძირითადი მოვლენების შესახებ. გუშინ ალბათ უკვე ერთგვარი აპოგეა იყო ნუარული ხმებისა, რომელიც საკმაოდ დიდი ხანია დადის სამთავრობო ცვლილებებთან დაკავშირებით. საქართველოს რეგიონალური განვითარებისა და ინფრასტრუქტურის მინისტრი ზურაბ ბალავიძე თანამდებობას ტოვებს საქართველოს მთავრობაში 2016 წლიდან დღემდე მინისტრის პორტფელით წარმოდგენილი ალავიძე გადადგომის შესახებ განცხადება მას თავად არ გაუკეთებია, თუმცა მედია საკმაოდ აქტიურად საუბრობს არათუ ალავიძის წასვლაზე, არამედ მის შემცველზეც და დიდი ალბათობით ალავიძეს მთავრობის ადმინისტრაციის უფროსი მაია წკიტიშვილი ჩაანაცვლებს. მედია წერს, რომ 2012 წლიდან კანცელარიაში დასაქმებული წკიტიშვილი იბარებს სამინისტროს, რომელსაც გეგმის მიხედვით 2018-20 წლებში საგზაო ინფრასტრუქტურის მიმართულების 4,5 მილიარდი ლარის ღირებულების პროექტები აქვს განსახორციელებელი. ჩვენი ინფორმაციით ოფიციალური განცხადება საქართველოს მთავრობაში საკადრო ცვლილებებზე და დიდი ალბათობით ეს არ იქნება მხოლოდ ერთადერთი ცვლილება უახლოეს მომავალში გაკეთდება, თუმცა პრემიერის პოზიცია უშინო მოვისმინეთ. ცვლილებები ჩვეულებრივი ამბავია, განაცხადა მთავრობის თავმჯდომარემ. შემდეგ უკვე თბილისის მერმა ინგა გრიგოლიას გუშინდელ რეაქციაში მაშინ როცა ინფრასტრუქტურის სამინისტროში მიმდინარე შესაძლო ცვლილებებზე ჯერ კიდევ არაფერი იყო ნათქვამი და კითხვა მის გადადგომასთან დაკავშირებით, ანუ ამ შემთხვევაში გიორგი კვირიკაშვილთან დაკავშირებით გავრცელებულ ინფორმაციაზეც დაისვა. ცვლილებები არის ჩვეულებრივი ამბავი. მე ჯერჯერობით არცაც წასვლას არ ვაპირებ. ძალიან მნიშვნელოვანი საქმეები გვაქვს ასეთი კიდევ გასაკეთებელი და დამშვიდით, დაწნადით ქვეყანაში ჟირდება სტაბილურობა, ჩვენ მშვიდად ვართ. გიორგი კვირიკაშვილი თავად არ მიდის, ასე ამბობს, მაგრამ როგორც ჩანს, ცვლილებები სამთავრობო სტრუქტურებში მხოლოდ ერთი უწყების ხელმძღვანელით არ შემოიფარგლება. საპრეზიდენტო არჩევნებისთვის და მარულასთვის მზადების პარალელურად ქართული ოცნება აღმასრულებელი ხელისუფლების წევრების შერჩევაზეც და შეცვლაზეც მუშაობს. მეტი ამ თემაზე ოფიციალურად ჯერ არ თქმულა. პრემიერმაც და მთავრობის სხვა წევრებმაც ვრცლად გუშინ უფრო სამომავლო გეგმებზე ისაუბრეს, კონკრეტულად კი ტურიზმის სექტორზე. ტურიზმის ეროვნული ადმინისტრაციის 2017 წლის ანგარიშის პრეზენტაციაზე იყო წამსდგარი პრემიერ-მინისტრი გიორგი კვირიკაშვილი, სადაც მან თქვა, რომ ტურიზმის წარმატება წარმოუდგენელია, თუ ქვეყანა როგორც ერთი მთლიანი მექანიზმი არ შეიკრება. Случаев გაეროს ტურიზმის მსოფლიო ორგანიზაციის გენერალური მდივანი ზურაბ ბალავიძის არჩევის მნიშვნელობა ამ თანამდებობაზე ცალკე იქნა ხაზგასმული და ტურიზმის სექტორში უსაფრთხოებაზე მუშაობის გაძლიერებაც შესაბამისად იქნა დაანონსებული. საქართველოს მთავრობის და ტურიზმის ეროვნული ადმინისტრაციის ვარაუდით 2018 წელს ვიზიტორების რიცხვი 8 მილიონს გადააჭარბებს, ტურიზმიდან მიღებული შემოსავალი კი $3 მილიარდ. კვირიკაშვილმა დიმიტრი ქუმსიშვილთან და გიორგი ჩოგოვაძესთან ერთად გასული წელი ცლად შეაჯამეს. მიუხედავად იმისა, რომ სფეროთი დაინტერესებული BMG-სგან ინფორმაციის ნაკლებობას არ უჩივით, ერთგვარად რეზუმირებას გავუკეთებთ. გარკვეულწილად გუშინდელ შეხვედრას რიცხვებით და ციფრებით, ტენდენციებით ცხადია ანა ლაპიაშვილთან ერთად და ასევე ერთგვარად გადავხედავთ ტენდენციებს, რომელიც ბოლო პერიოდში ცხადია უკვე სტატისტიკურად შესაბამის რიცხვებში აისახა. ანა დილამშვიდობის გიორგი. ჩვენი საუბარი რომ მართლა არ დაემსგავსოს უკაცრავად, ჩვენი საუბარი რომ არ დაემსგავსოს რაღაცა ერთგვარ ჭორაობას, მიუხედავად იმისა, რომ ვთვლი, რომ სამთავრობო ცვლილებებთან დაკავშირებით ვიცით ორთავებ და მთელმა BMG გაცილებით მეტი, ისიც ვიცით სამთავრობო ცვლილებებთან დაკავშირებით ძირითადად ინფორმაციები როდის, რა ფორმით, რომელი საინფორმაციო სააგენტოებით გამოჟურნავს საიმისოთ, რომ შესაბამისი მესიჯ ბოქსი შედგეს. მე მაინც მგონია, რომ ვისაუბროთ იმაზე, რაც ვიცით სტატისტიკურად მეტად,
მე და შენ მაინც და ეს ყველაფერი უკვე პროლოგში გვაქვს ჩამოყალიბებული, თუმცა ერთ საქმე აღნიშნავდი, გუშინაც ემოცია მსძლია სოციალურ ქსელში ამ თემაზე. ყველაზე სამწუხარო ამ თემაში გახლავთ ის, რომ ეს სამთავრობო ცვლილებები გნებავთ კარუსელი და არ ქვით, გნებავთ ცირკით თუ გნებავთ სანახაობა, კვლავ მოხდება, მაგრამ არც მედიისგან და არც შესაბამისი დაინტერესებული პირებისგან არ იქნება მთავარი კითხვა დასმული თუ რატომ მოხდა ეს ცვლილებები, რა იყო მიზეზი, თუ მთელი ბოლო პერიოდის განმავლობაში ვსაუბრობთ როგორც ინფრასტრუქტურულ, ასევე სხვა ტიპის აღმავლობაზე, რეკორდულ FDI-ზე, ეკონომიკურ ზრდაზე და ასე შემდეგ. ეს კითხვები იქნება ჩვენგან აუცილებლად დასმული, მაგრამ აი პასუხებთან დაკავშირებით ისეთი ენთუზიაზმი ანა ნამდვილად არ მაქვს, რაც მაქვს ამ გადაწყვეტილებასთან დაკავშირებით, რომელიც შეიძლება უბრალოდ ვიღაცის მოწყენის საფუძველზეც მოხდა. კარგი, დაუბრუნდეთ ტურიზმს, რომელიც არ იწყენს, რომელიც ვითარდება. მე არ მაქვს ისეთი განცდა, რომ რაიმე პრობლემური იყოს გულისხმობ კადრების ცვლილებასთან დაკავშირებით ამ სფეროში, თუმცა გამორიცხული არაფერი არ არის. აბა გისმენთ. საქართველოში საერთაშორისო ტურისტების რიცხვი გიორგი ფაქტი არის, რომ გაორმაგებულია 2010-დან 2017 წლის პერიოდს თუ ავიღებთ. მხოლოდ 2017-ში ზრდა იყო თითქმის 19%-იანი და სულ 7.554.000 ტურისტს უმასპინძლეთ. ბოლო 5 წლის ტენდენციას თუ გადავხედავთ, გაზრდილია იმ ვიზიტორების რაოდენობა, რომელთაც ქვეყანაში 24 საათზე მეტი დრო გაატარეს. გაზრდილია ვიზიტის საშუალო ხანგრძლივობაც და შემცირდა მეზობელ ქვეყნებზე დამოკიდებულებაც. გრაფიკზე ახლა თქვენ ხედავთ, რომ გასულ წელს ერთდღიანი ვიზიტით 2017 წელს მხოლოდ 32 იყო ტრანზიტული ტურისტების რაოდენობა პროცენტულად. 22% შეადგენდა და 46%, ანუ ყველაზე მეტი ტურისტი იყო ისეთი, რომელიც საქართველოში 24 საათზე მეტხანს გაჩერდა. ასეთ კატეგორიას მაგალითად 2016-ში მხოლოდ 53% წარმოადგენდა, 2015-ში კი 39%. ეს ნაწილი რომ ცალკე გამოყოთ სტატისტიკაში, ის ნამდვილად შეუქცევადად მზადია. ვიზიტის ხანგრძლივობა და შემოსავლების რაოდენობა კი პირდაპირ პროპორციულია, რადგან ვიზიტორი მეტ ფულს ხარჯავს საქართველოში, რაც უფრო მეტხანს გაჩერდება, ფული იხარჯება სასტუმროში, ქვეყნის შიგნით გარკვეული პროდუქციისა თუ მომსახურების შესაძენად და შესაბამისად წმინდა ტურიზმის ზრდა განსაკუთრებით მნიშვნელოვანია. 2013 წელს სულ ქვეყანაში 5.392.000 ვიზიტორი იყო შემოსული, 2016-ში ეს იყო 6 მილიონზე მეტი, ანუ 118%-იანი ზრდა ფიქსირდებოდა. ვიზიტორების მიერ ქვეყანაში გატარებული დღეების ჯამური რაოდენობა კი 25.98 41.34 მილიონ დღემდე გაიზარდა, ანუ თითქმის 60%-იანი ზრდა დაფიქსირდა. წეღანაც აღნიშნეთ და უნდა ვთქვათ, რომ შემცირებულია მეზობელ ქვეყნებზე დამოკიდებულება, თუმცა ისიც უნდა ვთქვათ, რომ ლიდერობას მაინც ინარჩუნებენ მიუხედავად წილობრივი კლებისა. მათი წილი 2017 წლებში 88-დან 80%-მდეა შემცირებული. შესაძლოა საერთო სურათში 80% საკმაოდ დიდია, მაგრამ კლება რომ ფიქსირდება, ესეც აღსანიშნავი ფაქტია. სამაგიეროდ არის გაზრდილი არამეზობელი ქვეყნებიდან ვიზიტორების რაოდენობა. ამან თავის მხრივ ზრდისკენ შეცვალა იგივე აეროპორტებში მგზავრთნაკადის რაოდენობა, მაშინ როცა 2013 წელს ქვეყნის საზღვარი საავიაციო გზით 585,000 ვიზიტორმა გადმოგვეცა. 2017 წელს მათი რაოდენობა თითქმის 3-ჯერ არის გაზრდილი, საზღვაო გზით შემოსული ტურისტების რაოდენობას პულსი არ ესინჯება და გრაფიკზეც კარგად დაინახავთ, რომ ეს ყველაფერი ანუ სტატისტიკურადაც საკმაოდ მძიმედ არის გამოხატული, აგერ ჩემო ბატონო. საკინიგზო, საზღვაო შესაბამისად და საჰაერო. საბოლოო ჯამში რატომ გვიხარია ტურიზმის სექტორის განვითარება და ტურისტების რაოდენობის ზრდა? მარტივია, იმიტომ რომ გაიზარდოს შემოსავლები. ერთი ვიზიტორიდან საშუალო შემოსავლის სტატისტიკურ ციფრს თუ გამოვიყვანთ, ბოლო 5 წელიწადში შემოსავალი ერთი ვიზიტორის მხრიდან 325-დან 373 დოლარამდე მერყეობს. ანუ ანა, მარტივად შეგვიძლია ჩვენ ვთქვათ, რომ ეს არის საშუალოდ გამოყვანილი თანხა, თორსა ერთი ვიზიტორი, ტურისტი საშუალოდ ხარჯავს
ამ ქვეყანაში და ეს არის როგორც თქვით $325-დან $375-მდე. 2 მილიარდზე მეტი იყო ჯამში ტურისტების მხრიდან დახარჯული გასულ წელს. მათმა გაზრდილმა ხარჯებმა გაზარდა რა თქმა უნდა შემოსავლები ამ სფეროში დასაქმებულთა თვის და ასევე მათი რაოდენობაც. 2017 წელს საშუალო შემოსავალი იყო ამ სფეროში დასაქმებულებისათვის $1017, მაშინ როცა ერთი წლით ადრე ის მხოლოდ $816 შეადგენდა. მსოფლიოს ეკონომიკისა და ტურიზმის საბჭოს ანგარიშსაც თუ ჩავხედავთ, მასშიც აღნიშნულია, რომ გასულ წელს საქართველოს მთლიან შიდა პროდუქტში ტურიზმის პირდაპირ კონტრიბუცია იყო 9.3%, ხოლო მოსალოდნელია, რომ ეს მაჩვენებელი 2028 წლამდე 10.9%-მდე გაიზარდოს. დასაქმებაში ტურიზმის და მოგზაურობის სექტორის მთლიანი კონტრიბუცია 27% შეადგენდა, მოგზაურობაც ითვლება ოღონდ აქ, რაც იყო 483,000 სამუშაო ადგილის შემცველი. მათ შორის არის ისეთი სამუშაო ადგილები, რომლის შექმნასაც ხელი თავად ტურიზმის ინდუსტრიამ შეუწყო. ამავე ანგარიში აღნიშნულია, რომ 2017 წელს ტურიზმის და მოგზაურობის სექტორში ინვესტიციებმა $435 მილიონ გადააჭარბა, რაც მთლიანი ინვესტიციების თითქმის 4% იყო. 2028 წლისათვის საერთაშორისო ორგანიზაცია ამ მაჩვენებლის გაორმაგებას ელოდება და $891 მილიონს გადააჭარბებს მათი ინფორმაციით ინვესტიციები ტურიზმის დარგში საქართველოსთვის. მთლიან შიდა პროდუქტთან მიმართებაში კი ტურიზმის წილს მსოფლიო ტურიზმის ორგანიზაცია 145 ქვეყანაში ითვლის და საქართველოს მათ შორის 91 ადგილს იკავებს. ანგარიშის მიხედვით GDP-ში ტურიზმის კონტრიბუციის 35.7%, აი ნახავთ ახლა გრაფიკაზე, საქმიან ტურიზმზე მოდის, ხოლო 64.3% დასვენების მიზნით დახარჯული თანხები გახლავთ. მთლიანი კონტრიბუციის თითქმის 80% უცხოელ ვიზიტორებზე მოდის, ხოლო დანარჩენი თანხების მხარჯველები ძირითადად ადგილობრივები არიან. შიდა ტურიზმის შემოსავლების ანგარიშის მიხედვით 2018 წელს თითქმის 5%-ით გაიზრდება, ხოლო უცხოელი ვიზიტორებისგან მიღებული შემოსავლების კი დაახლოებით 5.7%-იან ზრდას ელიან. ჯამში სოფლიოში ტურიზმისა და მოგზაურობის მთლიანი კონტრიბუცია მთლიან შიდა პროდუქტში $3 მილიარდია თითქმის, საქართველოში კი 4 მილიარდ 700 მილიონი და შედეგად ქვეყანა ამის გამო დაიკავა ამ ასე ვთქვათ კვლევაში 91 ადგილი. იგივე მსოფლიო ტურიზმის სხვა რეგიონებთან დაკავშირებითაც ვიტყვი, მაგრამ სანამ გადავალ სხვათა შემდეგ თემაზე, რაც რეგიონის ქვეყნებს ეხება, თურქეთში მაგალითად ტურიზმისა და მოგზაურობის მთლიანი კონტრიბუცია ქვეყნის ეკონომიკაში $98 მილიარდ აღემატება. ჩვენ ჯერ ვართ ამ შემთხვევაში 4.5 მილიარდი 5 მილიარდის დონეზე, თურქეთი არის თითქმის 98. ამ მაჩვენებლით თურქეთი მსოფლიოში მე-14 ადგილს იკავებს. აზერბაიჯანს შედარებით მოგრძალებული 5 მილიარდ 600 მილიონიანი წარმომადგენლობით, აგერ ნახავთ 91 ადგილი უკავია. სომხეთი მილიარდ 700 მილიონი, ეს არის მათი შემოსავალი ტურიზმიდან და ამ ამბავში იკავებს 126 ადგილს. და უკრაინა ასე ვთქვათ, ხეერს ნახულობს $5.5 მილიარდი შემოსავლებით, თუმცა ადგილი არც თუ მისი პერსპექტივის გათვალისწინებით მხოლოდ 93 ადგილი უკავია. საერთაშორისო ორგანიზაციის ინფორმაციებს თუ დავაყრდნობით, სოფლიოს სხვადასხვა ქვეყნებში ტურიზმის არაპირდაპირი გავლენაც შეგვიძლია რომ გამოვითვალოთ და ისინიც ითვლიან. ამ მხრივ საქართველოში გასულ წელს GDP-ში ტურიზმისა და მოგზაურობის წილი კვლევის მიხედვით იყო 9.3%. ამ მაჩვენებლით 26-ე ადგილზე ვართ, კონკრეტულად ამ მაჩვენებლით. სომხეთში ეს მაჩვენებელი 4.4%-ია და 77 ადგილს იკავებს შესაბამისად ამ წილობრივი რიცხვებით. აზერბაიჯანში 4.2%-ია და 74 ადგილზე არიან მთელი მსოფლიოს მასშტაბით. თურქეთში 3.8% და 86 ადგილი. ამავე გათვლით, ტურიზმში და მასთან დაკავშირებულ სფეროებში მომუშავეთა წილი საქართველოს მთლიან დასაქმებაში არის თითქმის 9% და საქართველოს შესაბამისად ამ კვოტით არის 145 ქვეყანას შორის 29 ადგილზე. სომხეთი სიაში 92 ადგილზეა, აზერბაიჯანი 95-ზე, ბულგარეთი
ინდოეთი 114-ზე, თურქეთი 172-ზე, უკრაინა კი 171-ზე. კაპიტალურ ინვესტიციებში ტურიზმის წილით საქართველოს მსოფლიოში იკავებს 130 ადგილს. ასევე ამავე პროგნოზებით GDP-ში ტურიზმის წილი ზრდა 2018 წელს საქართველოში იქნება 5.9%-მდე და ზრდის მაჩვენებლით მსოფლიოში 52 ადგილს დაიკავებს. შედარებისთვის 8.5%-იანი ზრდა არის მოსალოდნელი სომხეთშიც და ის მსოფლიოში მეხუთე ადგილზეა. დასაქმებაში ტურიზმის წილი ანგარიშის მიხედვით ჩვენს ქვეყანაში 2018 წელს იყო 1.2%-ით გაზრდის პროგნოზით და ზრდის მაჩვენებლით ქვეყანა შესაბამისად 130 ადგილზე ინაცვლებს. მომსახურების სფეროს დახვეწის პარალელურად უნდა გავიზარდოთ იდეაში ამ მიმართულებითაც ეტაპობრივად. ძალიან მინიმალური, მაგრამ წინსვლები მაინც არის ჯამში. ეს ერთ-ერთი განსაზღვრელი ფაქტორია ეკონომიკური კეთილდღეობის გაუმჯობესებისა, რომელიც ცხოვრების დონეს გაგვიმჯობესებს. მხოლოდ ტურიზმი და თუნდაც მათ ლიდერებში ყოფნა ვერ ჩაგვწევს და ვერც ბოლომდე გაგვამდიდრებს, რაიმე ვერ ჩაგვწევს შესაბამისად ისეთ რეიტინგებში, რომელთაც შეგვიძლია განსაკუთრებულად თავი მოვიწონოთ და ვერც გაგვამდიდრებს მინიმუმჯეროვნად, მაგრამ აი იქამდე მოდი ცოტა სხვა ქვეყნებზე ვისაუბროთ. ცხოვრების დონის ინდექსი 2018 წლის შედეგით ერთ-ერთმა ცნობილმა კომპანია მერკერმა დათვალა. საუბარი არის საკონსულტაციო კომპანიაზე, გლობალურ კომპანიაზე და მათ პირველ ადგილზე ავსტრიის დედაქალაქი ვენა მიაკუთვნეს მოქალაქეების ცხოვრების ყველაზე მაღალ დონეს თავაზობს. რეიტინგში ჯამში მსოფლიოს 231 ქალაქია მოცული და ინდიკატორებით შესაბამისად განაწილდა ეკონომიკური მდგომარეობა, სოციალურ-პოლიტიკური გარემო, ჯანდაცვა, განათლება, საჯარო მომსახურება, ტრანსპორტი, ლოჯისტიკა, დასვენება, საყოფაცხოვრებო საქონელი. ერაყის დედაქალაქი ბაღდადი ცხოვრების დონით მსოფლიოში მათი გათვლებით ბოლო ადგილზეა. ცხოვრების მაღალი დონის პირველ 10 ქალაქს შორის 8 ევროპულია. აქედან 3 ქალაქი შვეიცარიამ და გერმანიამ გაინაწილეს. ვენა, როგორც გითხარით, სიის სათავეში უკვე მე-9 მოხვდა. თბილისში ამ სიაში 197 ადგილზეა. გარდა ცხოვრების დონისა, კომპანია ყოველწლიურად აქვეყნებს მსოფლიოს სხვადასხვა ქალაქებში ცხოვრების ღირებულების ინდექსსაც. 2017 წელს თბილისი აღნიშნულ რეიტინგში 204 ადგილზე იყო. ყველაზე ძვირ ქალაქად კი მაინც ანგოლის დედაქალაქი ლუანდა დასახელდა. სიაში აზერბაიჯანის ბაქო 196 ადგილზე, ერევანი 171-ზე, სტამბული 134 ადგილზე მოხვდა ჩემო ანა. სამეზობლოსაც მივიღეთ ინფორმაცია და კიდევ ერთი რეიტინგი ოღონდ ამჯერად ყოველგვარი საერთაშორისო სარეიტინგო კომპანიების თუ სხვა მცველების გარეშე. ეს უკვე ადგილობრივი ინფორმაცია ეკონომიკის სამინისტროსგან. 204 ადგილზე მყოფი საქართველო გასულ წელთან შედარებით 2017-ში უცხო ქვეყნის მოქალაქეებისათვის სამუშაო გარემოს მხრივ, როგორც აღმოჩნდა, უფრო მიმზიდველია. 2017-ში 2016-თან შედარებით უცხო ქვეყნის მოქალაქე დასაქმებულთა საერთო რაოდენობა 17%-ით არის გაზრდილი და ჯამში, როგორც ეკონომიკის სამინისტრო საკუთარ კვლევაში აღნიშნავს, საქართველოში 17330 უცხოელი მუშაობს, რაც დასაქმების 2.2%-ია წილობრივად. უცხო ქვეყნის მოქალაქეები ძირითადად დასაქმებულები არიან მშენებლობაში, საბითუმო და საცალო ვაჭრობისა თუ ტურიზმის დარგებში. კვლევაში, რომელიც ეკონომიკის სამინისტროს ეკუთვნის, როგორც გითხარით, უწყებამ აღნიშნა, რომ უცხო ქვეყნის დასაქმებულების უდიდესი წილი არის საწარმოს უცხოელი დამფუძნებლების და მენეჯმენტის მხრიდან, ანუ თითქმის 66%. რაც შეეხება დანარჩენს 17.3% წარმოადგენენ უცხო ქვეყნის საწარმოს ფილიალებს და შესაბამისად, სწორედ ამის გამო არიან ისინი საქართველოში დასაქმებულთა კატეგორიაში გაყვანილები. ჩვენ შეგვიძლია ვთქვათ, რომ ბოლო სტატისტიკა, რაც და კვლევები, რაც PMG მოიძია, საქართველოში უცხოეთის მოქალაქეთა რაოდენობა არის 17330 კაცი. ასე გამოდის. ასე გამოდის. ეს გადასასვლელი იქნება. ერთიც რაც შემიძლია დავამატო ამ ამბავს არის ის, რომ უცხო ქვეყნის მოქალაქეები ძირითადად არიან დასაქმებულნი მიკროზომის საწარმოებში, დაახლოებით 47%. კვლევიდან ესე ჩანს, ხოლო მსხვილ და მცირე საწარმოებში შესაბამისად 24 და 20% თითქმის პროპორციულად არის გადანაწილებული. საქართველოში დასაქმებული უცხო ქვეყნების მოქალაქეების უმეტესობა თითქმის 80% დედაქალაქზე მოდის, არც ეს არის დიდად გასაკვირი. ლურცის გაგიკვირდებათ, რომ ეს არ იქნება ერთადერთი თემები, რომელსაც ჩვენ დღევანდელ საქმიან დილაში შევეხებით. ძალიან მრავალფეროვანი რუბრიკებით
თანაწამყვანებით, სტუმრებით და სპიკერებით. ნახოთ ჩვენი ანონსი. 30 მარტს დილას საქმიანად იწყებენ ლაშა კომახიძე, დათია ჩაფიჩაძე და გიგა გიგაშვილი, ინი ლონგურაშვილი და სულხან გვალია. შოთა დიღმელაშვილის სტუმარი ეფრემ ურუმაშვილი იქნება. ნინი ამაჭარაშვილი და დათო გორგილაძე წიგნის დროს გიორგი ბაქრაძეს უთმობენ. დილა საქმიანია TV პირველზე. ტურიზმის ეროვნული ადმინისტრაცია Check-in Georgia-ს 2018 წლის პროგრამის ფარგლებში საიმიჯო ვიზუალური მასალის განთავსებაში $500,000 ერთ კომპანიას გადაუხდის. საქართველოში დოპელმაიერის საბაგიროებზე მომუშავე პერსონალი დამატებით გადამზადებას გაივლის და ასევე შემიძლია გითხრათ, რომ პრინციპში მათ უკვე დადეს გარკვეულწილად წინასწარი დასკვნა ამ თემებთან დაკავშირებით და ჩვენ ველით უკვე შემდგომ ნაბიჯებს გარდა იმისა, რომ ისა და კურორტების სახელმწიფო კომპანიის ორი ტოპ მენეჯერი გადადგა თანამდებობიდან, რომელთაც მორალური პასუხისმგებლობა აიღეს იმ მომხდარ ტექნიკურ გაუგებრობასთან დაკავშირებით, რამაც რამდენიმე ადამიანის ფიზიკური დაშავება გამოიწვია. ამასობაში კი საქართველოსა და შვეიცარიას შორის თავისუფალი სავაჭრო შეთანხმება 1 მაისს ამოქმედდება. შვეიცარიის მთავრობის ინფორმაციით დოკუმენტი ხელს ქვეყნებს შორის სავაჭრო კავშირების გააქტიურებას შეუწყობს. მაგალითად, შეღავათები ამოქმედდება ისეთი პროდუქტებისთვის, როგორიც არის შვეიცარიული ყველი, ძის ნაწარმი და შოკოლადი. განცხადებაში, რომელიც შვეიცარიის მთავრობის ვებგვერდზე გამოქვეყნდა, აღნიშნულია, რომ თავისუფალი სავაჭრო შეთანხმების ამოქმედებით საქართველოსა და FTA-ს შორის შვეიცარია აგრძელებს ეკონომიკური რეფორმებისა და კავკასიური რესპუბლიკის ევროპულ და გლობალურ დონეზე ეკონომიკურ სტრუქტურებში ინტეგრაციის მხარდაჭერას. ასე მაინც მაწუხებს ეჭვი, რომ ეს ყველაფერი საქართველოს შვეიცარიის ბიზნეს საბჭოს ახალ ხელმძღვანელს და მის გააქტიურებას უკავშირდება. დრო ანა შემოგვიერთდეს და უკვე თავისი კოლაჟი შემოგთავაზოს ბიზნესზე და ეკონომიკაზე. ანა, წარმატებული დღე და გისმენთ. წარმატებული და ბედნიერი დღე ჩვენ და რა თქმა უნდა ჩვენს მაყურებლებს წინკი ბიზნესი ახლები გველოდებით და სულ რამდენიმე წამში ვართ ეთერში. ტურიზმის ეროვნული ადმინისტრაცია Check-in Georgia 2018-ის პროგრამის ფარგლებში სარეკლამო ბანერებს და მონიტორებზე საიმიჯო ვიზუალური მასალის განთავსებისათვის $500,000 ერთ კომპანიას შეფასე ალმას გადაუხდის. ტურიზმის ადმინისტრაციამ გამარტივებული შესყიდვის უფლების მისაღებად შესყიდვების სააგენტოს მიმართა. ადმინისტრაცია მოთხოვნას იმით ასაბუთებს, რომ იმ მისამართებზე, სადაც ვიზუალური მასალის განთავსებას სურთ, ექსკლუზიურ უფლებებს სწორედ შეფასე ალმა ფლობს. პანძრას თბილისის სპეციალურ მმართველს უფლებამოსილების ვადა გაუგრძელდა. სემეკის გადაწყვეტილებით გიგლა თამაზაშვილი პოსტზე 2019 წლის 1 იანვრამდე დარჩება. პანძრას თბილისის სპეციალური მმართველის თანამდებობაზე პირველი ვადით 2017 წლის 5 დეკემბერს დაინიშნა. ის პანძრას თბილისის გაყიდვაზე ყაზახ ინვესტორებსა და საქართველოს ინდუსტრიულ ჯგუფს კი შეგახსენებთ პრინციპული შეთანხმება უკვე მიღწეული აქვს. გარიგების ღირებულება რამდენადაც მედიისთვის არის ცნობილი, $40 მილიონ შეადგენს. რუსთავის აზოტს გათავისუფლებული თანამშრომლების აღდგენა და იძულებითი განაცდურის ანაზღაურება დაეკისრა. გადაწყვეტილება რუსთავის საქალაქო სასამართლომ მიიღო. 2017 წლის იანვარში კომპანიიდან 350 თანამშრომელი გაათავისუფლეს, თუმცა კომპანიის წინააღმდეგ სამართლებრივი დავა აქედან მხოლოდ 57 თანამშრომელმა გააგრძელა. საქართველოში დოპელმაიერის საბაგიროებზე მომუშავე პერსონალი დამატებით გადამზადებას გაივლის. ეკონომიკის სამინისტროს მოწვევით დოპელმაიერის ექსპერტ ინსტრუქტორები კიდევ ერთხელ ჩამოვლენ ქვეყანაში და დამატებით შეამოწმებენ მათ მიერ დამონტაჟებულ ყველა საბაგიროს ჰაწველზე, გოდერძიზე, ბაკურიანსა და გუდაურში. პირველი ვიცე-პრემიერის და ავსტრიული კომპანია დოპელმაიერის წარმომადგენლის შეხვედრაზე ასევე აღინიშნა, რომ საბაგიროზე მომუშავეების სათანადოდ არიან მომზადებულები, თუმცა გუდაურში მომხდარი შემთხვევიდან გამომდინარე ისინი დამატებით საქართველოსშივე გაევლიან გადამზადების კურსებს.
ტაილანდში ქართული პროდუქტის პატრონაჟს გრისა და ბუნრახი განახორციელებს. ტაილანდის სოფლის მეურნეობის და კოოპერატივების მინისტრმა თანამშრომლობის ახალ პლატფორმაზე იქ ჩასულ ქართველ კოლეგას მიაწოდა ინფორმაცია. ლევან დავითაშვილისათვის ასევე ცნობილი გახდა, რომ ქართული ღვინისადმი ბუნრახის დამოკიდებულება მნიშვნელოვანია და ის აღიარებს სასმელის მაღალ გემოვნურ თვისებებს. საპარტნიორო ფონდის საინვესტიციო დეპარტამენტის დირექტორმა იაპონური ბიზნესებისათვის მიმდინარე და დაგეგმილი პროექტების შესახებ პრეზენტაცია გააკეთა და საქართველოში არსებული საინვესტიციო გარემოს და ტურისტული პოტენციალის შესახებ ისაუბრა. ფონდის ინფორმაციით, მრგვალი მაგიდის ფორმატში ჩატარებულ ბიზნეს წრეების შეხვედრაზე იაპონურმა კომპანიებმა საკვები პროდუქტების, სამედიცინო ტექნიკის, კოსმეტიკური პროდუქციის და სხვა დარგებში ჩართული ქართველ იმპორტიორებთან, ექსპორტიორებთან, დისტრიბუტორებთან და მყიდველებთან თანამშრომლობის სურვილი გამოთქვეს. ახალი ქართული ავიაკომპანია MyWay Airlines-ი კი ოპერირებას უახლოეს მომავალში დაიწყებს. კომპანია თბილისიდან თელ-ავივის, მოსკოვის, სამარას, სანქტ-პეტერბურგის, ჟუკოვსკის მიმართულებით რეისების განხორციელებას გეგმავს. სამოქალაქო ავიაციის სააგენტოს ინფორმაციით 2018 წლის 27 მარტს მათ მიმართეს სააგენტოს და ავიაკომპანია MyWay Airlines-ი უკვე განცხადების საფუძველზე მიიღებს ფრენის უფლებას. თბილისის სასტუმროები 15 მარტიდან 30 მარტის ჩათვლით 95%-იანი დატვირთვით მუშაობდნენ. ამის შესახებ BMG სასტუმროებისა და რესტორნების ფედერაციის დამფუძნებელმა შალვა ალავერდაშვილმა მიაწოდა ინფორმაცია. მისი განმარტებით, ეს ისლამურ ახალ წელს, ანუ ნოვრუზის დღესასწაულს უკავშირდება, რომელიც 21 მარტს იყო. ტურისტების უდიდესი ნაწილი კი ირანიდან იყო საქართველოში ჩამოსული. ანაკლის სპორტის ინვესტირებაზე ჩინურ საფინანსო ინსტიტუტებთან აქტიური მოლაპარაკებები მიმდინარეობს. სპორტის ინვესტორები მოლაპარაკებებს აზიის ინფრასტრუქტურის საინვესტიციო ბანკის, ასევე უმსხვილესი ჩინური კორპორაციების და საინჟინრო კომპანია SDS-ის მენეჯმენტთან მართავენ. ანაკლის სპორტის პროექტში უკვე ჩართულია საზღვაო საკონტეინერო ტექნიკის დამამზადებელი კორპორაცია, რომლის შანხაის ქარხანასაც ანაკლის განვითარების კონსორციუმის დამფუძნებელი და გენერალური დირექტორი შეხვდნენ. თბილისში ცენტრალური პოსტის ყოფილ შენობაში 5 ვარსკვლავიანი სასტუმრო რედისონ ბლუ ტელეგრაფის სავარაუდოდ 2019 წლის შემოდგომაზე გაიხსნება. პროექტს კომპანია Silk Road ჯგუფი ახორციელებს. რედისონ ბლუ ტელეგრაფის მშენებლობა დაახლოებით 2 წლის წინ დაანონსდა და მაშინ ითქვა, რომ რუსთაველის გამზირზე სასტუმრო 2018 წლის გაზაფხულზე უნდა დასრულებულიყო, თუმცა ვადები გადაიხედა. Silk Road ჯგუფის ინფორმაციით, ამ ეტაპზე სამშენებლო სამუშაოები ჯერ დაწყებული არ არის. საბოლოოდ მშენებლობის დასრულება კი დაახლოებით 18 თვეში უნდა მოხდეს და ეს 2019 წლის შემოდგომაა. კომპანიის ინფორმაციით დაგეგმილია შენობის სრული რეკონსტრუქცია, რის შედეგადაც უკვე 170-180 ნომრიანი 5 ვარსკვლავიანი სასტუმრო იქნება. ასთია დღეს ბიზნესი ახლებების პირველი ნაწილი და ნახავთ რო არის რომ სავალუტო მიმოხილვას გავაცნოთ. $2 და 42 თეთრი ღირს უკვლავ $1, $2 და 98 თეთრზე ჩამოვიდა ევრო. 2 თეთრს დამყარდა, თურქული ლირას ფასი 60 თეთრია, ფუნტი კი $3 და 40 თეთრი ფასობს. საქართველოს ბანკმა ამასობას შავი ზღვის ვაჭრობისა და განვითარების ბანკთან თანამშრომლობის შესახებ ხელშეკრულებაც გააფორმა. ამ თანამშრომლობის ფარგლებში შავი ზღვის ვაჭრობისა და განვითარების ბანკი საქართველოს ბანკს $75 მილიონი მოცულობის დაფინანსებას გამოუყოფს. აღნიშნული დაფინანსება საქართველოში მცირე და საშუალო ბიზნესის მხარდაჭერას მოხმარდება. ეს ფონდირება წავა საქართველოში მცირე და საშუალო ბიზნესის დასაფინანსებლად, რაც მე ვფიქრობ, რომ ყველაზე მნიშვნელოვანი სეგმენტია ქართული ეკონომიკის განვითარებისთვის. მეორე ის ფაქტი, რომ დაფინანსება არის ლარში, ადგილობრივ ვალუტაში და თანხვედრაშია ეროვნული ბანკის და მთავრობის ლარიზაციის პოლიტიკის.
და მესამე ის რომ ეს ტრანზაქცია ხელს შეუწყობს ადგილობრივ ბაზარზე საფინანსო საფონდო ბირჟის და ობლიგაციების ბაზრის განვითარებას. ეს არის პირველი შეთანხმება საქართველოში შავი ზღვის ვაჭრობისა და განვითარების ბანკის მხრიდან, როდესაც ბანკმა სახსრები ლარში დენომინირებული ბონდების საქართველოს საფონდო ბირჟაზე საჯაროდ განთავსების გზით მოიზიდა. ფიქრობთ, ეს ხელს შეუწყობს საქართველოს კაპიტალის ბაზრის განვითარებას. ამასთან ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი, რადგან ხელს შეუწყობს საქართველოში მცირე და საშუალო ბიზნესის განვითარებას. ამითი გახარებულმა გარემოს ეროვნულმა სააგენტომ ახალი პროგნოზი დადო ამინთან დაკავშირებით 30 მარტს, რომელსაც ანა გაგვაცნობს რამდენიმე წამში. ამინდის პროგნოზის სპონსორია SEU Development-ი. გაზაფხულის პირველი თვე იწურება და ამინდით შესაბამისია გარემოს ეროვნული სააგენტო იტყობინება, რომ ამინდი საქართველოში განპირობებული იქნება შავი ზღვის ჩრდილო-დასავლეთიდან შემომავალი ცივი და ნოტიო ჰაერის მასებისა და სამხრეთ რაიონებიდან, უმეტესად კი აღმოსავლეთ საქართველოზე მოქმედი თბილი ჰაერის მასების ურთიერთქმედებით. მოსალოდნელია უმეტესად ღრუბლიანი ამინდი, იწვიმებს კიდეც მაღალ მთაში, იქნება თოვლით ზოგან, შესაძლოა იყოს ძლიერი და თან ევჭექით. საქართველოში იქროლებს დასავლეთის მიმართულებების ქარი და ზოგან ძლიერადაც. სოხუმში იწვიმებს და 12 გრადუსი იქნება, ბათუმში 11 გრადუსი დაფიქსირდება, ქობულეთში 12 და ფოთში 11 და წვიმა ყველა შემთხვევაში მოსალოდნელი. ქუთაისში წვიმას ველოდებით ოღონდ 13 გრადუსს, ზუგდიდში 12 გრადუსს მაქსიმალურ ტემპერატურას და წვიმას, ისევე როგორც ზურგეთში. ონში იწვიმებს და 8 გრადუსი იქნება, გორში იწვიმებს და 13 გრადუსი დაფიქსირდება, ცხინვალში კი 12 გრადუსს ვარაუდობენ და წვიმას. მარნეულში 15 გრადუსია მოსალოდნელი და წვიმა, რუსთავში 15 გრადუსი იქნება და იწვიმებს, ახალციხეში კი 12 გრადუსამდე გათბება ჰაერი, წვიმასთან ერთად რა თქმა უნდა. ბორჯომში 11 გრადუსი იქნება და აქაც იწვიმებს, ბაკურიანში თვად თოვლ-ჭყაპია მოსალოდნელი 30 მარტს და 5 გრადუსი იქნება მაქსიმალური ტემპერატურა. ახალქალაქშიც თოვლ-ჭყაპი იქნება დღის განმავლობაში და აქაც 5 გრადუსი დაფიქსირდება. სტეფანწმინდაში კი მოთოს და მხოლოდ 2 გრადუსი იქნება დღის განმავლობაში. თელავში წვიმა იქნება და 16 გრადუსი, დედაქალაქს რაც შეეხება თბილისში დრო გამოშვებით ღრუბლიანობა მოიმატებს, იწვიმებს, იქროლებს ჩრდილო-დასავლეთის მიმართულების ქარით, დრო გამოშვებით ძლიერადაც, მაქსიმალური ტემპერატურა 15 გრადუსი იქნება. დედაქალაქზე შემიძლია გითხრათ, რომ ჯერ თუ არ წვიმს, ახლობით 2 საათში ველოდებით უკვე ნალექიანი ამინდის დადგომას დღევანდელი დღესთვის. ამით გახარებულია სრულიად Pirvelis და BMG საეთერო. შესაბამისად ამის მერე ლოგიკურად აცხადებს დადგა რა ნანატრი მათთვის ცხრის ნახევარი დედაქალაქში და სრულიად საქართველოში. Pirvelze შემოსავლების დროა, მე ყველას გამორჩეულ შემოსავლებს გისურვებთ პარასკევ დღეს, თუმეტეს იმდენი უნდა გქონდეთ ახლა დასახარჯი ამ შაბათ-კვირას, რომ ყველას გაუხაროთ გული თქვენს გარშემო. შემოსავლიანი და მშვიდობიანი დღე ყველას, არ გადაართოთ სულ მალე პირდაპირ ეთერში ბათუმის მერი ლაშა კომახიძე გვაყოლება. კულტურული მემკვიდრეობის დამცავი ზონების დამტკიცებაზე დღეს ბათუმის საკრებულოს ხდომაზე იმსჯერებენ. პროექტი გეოგრაფიკის მიერ მომზადებული დოკუმენტის მოწონებას და ბათუმში ისტორიული ზონის შესახებ განკარგულების დამტკიცებას ითვალისწინებს. ის განკარგულება ქალაქის ისტორიული ნაწილის საზღვრებს და შესაბამის ზონებს დაადგენს. ბათუმის მერის ინფორმაციით, საჯარო წარმოების შესახებ დადგინდა, რომ საჭიროა გეოგრაფიკის მიერ წარმოდგენილი ისტორიული განაშენიანების და განაშენიანების რეგულირების დაცვის ზონების საზღვრის კორექტირება. ამ თემაზე დავიწყებთ საუბარს ლაშა კომახიძესთან, რომელიც ბათუმის მერი გახლავთ, თუმცა მასთან ძალიან ბევრი გვაქვს სასაუბრო და იმედია, რომ ყველა თემაზე მოვასწრებთ მისთვის კითხვის დასმას. სულ რამდენიმე დღის წინ მან მერობის 100 დღე შეაჯამა და შესაბამისად ისაუბრა არა მხოლოდ გასულ 100 დღეზე, არამედ იმ გეგმებზე, რომელიც მომდევნო წლების განმავლობაში ბათუმს უნდა ჰქონდეს. ბათუმში BMG სტუდია ჯერჯერობით არა აქვს, მაგრამ სამაგიეროდ ახალი ტექნოლოგიები ჩვენ და აჭარის ხელისუფლებას ბოლო არ ვიცი რამდენიმე ხანია კარგა ხანია უკვე რამდენიმე წელია სტაბილურად გვაქვს ათვისებული. ლაშასი განსაკუთრებით მადლობელი ვარ, რომ ყველა წინა პოზიციაზე, სადაც კი შრომობდა, ყოველთვის კავშირზე იყო და თავს ანგარიშვალდებულად თვლიდა გადასახადის განმხდელების და მოქალაქეების წინაშე. მივესალმები მას კიდევ ერთხელ ქალბატონებო ლაშა კომახიძე, ბათუმის მერი, არის ჩვენთან პირდაპირ ხაზზე ბათუმიდან. მოგესალმებით ბატონო ლაშა, მადლობა ჩართვისთვის.
დილა მშვიდობი, ძალიან მიხარია რომ გრძელდება ჩვენი ტრადიცია და ისევ თქვენს ეთერში ვარ. ბატონ ლაშა, მინდა რომ დღევანდელი ამბით დავიწყო, რომელიც საკრებულოში განხილვას უკავშირდება და აუცილებლად შევეხები იმ გეგმებს, რომელიც თქვენ უკვე დოკუმენტის სახით წარმოადგენთ ბათუმის განვითარებაზე. რას ითვალისწინებს ზონირების ცვლილება და რამდენად არის ეს საკითხი ბათუმისათვის რაიმე პრობლემის ან სიახლის შემტანი? დიახ, დღეს საკრებულოს ხტომა გაიმართება და ძალიან ბევრი საკითხი და ბევრი მნიშვნელოვანი საკითხი გვაქვს წარმოდგენილი ამ ხტომაზე, კონკრეტულად ეს, რომელიც თქვენ ახსენეთ, ისტორიული განაშენიანების ზონის დამტკიცება. მე ვფიქრობ, არის ძალიან მნიშვნელოვანი ძალიან მნიშვნელოვანი საკითხი, რომელიც დიდი ხანია უკვე წლების განმავლობაში მოითხოვდა გადაჭრას, ვინაიდან ქალაქს აქვს თავისი ისტორიული განაშენიანების ზონა, რომელიც საჭიროებს განსაკუთრებულ დაცვას, განსაკუთრებული მზრუნველობის გამოჩენას. არსებული ისტორიული და კულტურული მემკვიდრეობის ძეგლები, ასევე იქვე არსებული შესაბამისი განაშენიანება, რომელიც განსაკუთრებულ ყურადღებას საჭიროებს, სწორედ აი ამას ემსახურება ისტორიული განაშენიანების ზონის დოკუმენტის საზღვრების დამტკიცება პირველ რიგში და შემდგომ რეგულირების წესების დამტკიცება. ბატონ ლაშა, ბათუმის მიმართ ამ დროის განმავლობაში მას შემდეგ რაც გაჩნდა ძალიან ბევრი ახალი სასტუმრო, მაღალი შენობები, კორპუსები, რომელიც ელვისის სწრაფით ათვისებადი ხდება მათ შორის სხვა რეგიონების მაცხოვრებლების მხრიდან. იყო შეკითხვები, რომ უნდა დაწესებულიყო ან სურვილებით შეიძლება ასე დავარქვათ, დაწესებულიყო გარკვეული კვოტები, სად შეიძლებოდა სწორედ ასეთი მაღალი შენობების აშენება და სად არ შეიძლებოდა. მეორეს მხრივ ბიზნეს ინტერესებიც არის გასათვალისწინებელი. რამდენად შეეხება ეს ცვლილება მათ შორის იმ ბიზნესებს, რომლებსაც უკვე აქვთ გარკვეული ნებართვები მშენებლობებზე მიღებული, გარკვეული თქვათ მშენებლობები დაწყებული კიდეც და ინვესტიციები განხორციელებული. რაიმე შეცვლის თუ არა იმ ბიზნესს? არსებობს თუ აქვს თუ არა ბათუმის ადმინისტრაციას ერთგვარი ფორმულა საიმისოდ, რომ იყოს მესაკუთრეთა უფლებები დაცული, მეორეს მხრივ თავარი საზრუნი, რაც არის მოსახლეობის უსაფრთხოების და კომფორტული განთავსებისა, ბათუმის ადმინისტრაციისა არის უწყვეტი ეკონომიკური ზრდა. თავად ქალაქისა. ეს არის ის ოქროს შუალედი, რომელიც ყოველთვის გარკვეულ სირთულეებს აწყდება და აქ სირთულეები განსაკუთრებით თქვენს კარგად მოგეხსენებათ ბატონ ლაშა პოლიტიკურ დონეზეა. მე მაინტერესებს აი ეს ფორმულა თქვენ პირადად და ფედერალურმა ამ შემთხვევაში უკაცრავად ავტონომიური რესპუბლიკის ხელისუფლებამ თუ ნახეთ ერთგვარად აი ეს ოქროს შუალედი. არლოდ შეკითხვისთვის დიახ, ისტორიული განაშენიანების ზონის დამტკიცება, რა თქმა უნდა, გარკვეულ ჩარჩოებში აქცევს მენაშენეებს და ქალაქის შემდგომ განაშენიანებას განსაკუთრებით სიმაღლეში წასვლას. ეს არავითარ შემთხვევაში არ ნიშნავს დაკონსერვებას აი ამ ტერიტორიის, ვინაიდან იქ ნებადართული არის მშენებლობა, თუმცა ეს მშენებლობა ექვემდებარება ძალიან კონკრეტულ რეგულაციებს. თუმცა იქიდან გამომდინარე, რომ რა თქმა უნდა ჩვენ ვიფიქრეთ იმაზე, რომ არ დაზარალდეს პირველ რიგში იქ მაცხოვრებელი ადამიანები, რომელსაც ვთქვათ დეველოპერები თავაზობენ გარკვეულ უკეთეს პირობებს მათი სახლის დემონტაჟის და ახალი სახლის აგების შემთხვევაში უფრო მეტი ფართით და ესე შემდეგ. ამასთან დაკავშირებით ბათუმის ძველ ბათუმში ჩვენ გამოვაცხადეთ ეგრეთ წოდებული განსაკუთრებული ზონა, სადაც შევთავაზეთ მაცხოვრებლებს პროგრამაში ჩართვა, მუნიციპალურ პროგრამაში ჩართვა, კერძოდ ჩვენ მზადავართ შევთავაზოთ მაცხოვრებლებს 1 და 3 კოეფიციენტით მათი ფართის დაკმაყოფილება ქალაქის ალტერნატიულ ნაწილში, შესაბამისად მათგან კულტურული მემკვიდრეობის ძეგლების თუ სახასიათო ფონური ნაგებობების მუნიციპალურ საკუთრებაში გამოსხიდვა, შესაბამისი არქიტექტურული პროექტების მომზადება, რომელიც ითვალისწინებს აღდგენას აი ამ შენობებისა ერთ-ერთში თავის ისტორიულ ანალოგთან და დეველოპერებისათვის, ინვესტორებისათვის თუ ნებისმიერი დაინტერესებული პირისათვის ამ შენობის რეაბილიტაციის პროექტის საფასურისა და განხორციელების ქვეშ შენობის გადაცემა სარგებლობაში. მე ვფიქრობ, რომ აი ამ მოდელში ყველა მხარის ინტერესი საკმაოდ არის დაცული, როგორც მუნიციპალიტეტის, რომელიც პირველ რიგში სრულნავს თავისი ისტორიული და კულტურული მემკვიდრეობის დაცვაზე, ასევე მოსახლეობის, რომელიც არ ხდება მსხვერპლი რეგულაციებისა და ეძლევა საშუალება დაიკმაყოფილოს სხვა ალტერნატიულ ადგილას ფართი ნამატი კოეფიციენტით და ასევე დეველოპერებისა, რომელსაც შორდებათ და ინვესტორებისა, რომელსაც მოშორებული აქვს ყველაზე მთავარი საზრუნავი, რასაც ქვია აი ამ ნაწილში მყოფი მოსახლეობის დაკმაყოფილება ალტერნატიული ფართით, რაც არის საკმაოდ ხარჯებთან დაკავშირებული. შესაბამისად ეს მათ უიაფებთ უკვე იქ გარკვეულ ინვესტიციებს და ხდება მათთვის უკვე დაბალი განაშენიანებაც საინტერესო. აი ეს არის სწორედ ის ფორმულა, რომელზეც ყველაზე მეტად ნამდვილად მაქვს იმედი.
უნდა დავაზუსტო, ანუ თქვენ ამბობთ, რომ აღდგენა ისტორიული სახის იმ შენობების, რომლებიც ამას საჭიროებენ, მოხდება უკვე აჭარის მთავრობის მხრიდან და შემდეგ გადაეცემა დეველოპერებს თუ მას შემდეგ რაც შეთანხმება მოხდება იქ ცხოვრობ ადამიანებთან, დეველოპერები იქნებიან თავად რეაბილიტაციის პროცესში ჩართულები. აი მე მოგიყვანთ უკვე ძალიან კონკრეტული მაგალითი გვაქვს ბათუმის ველობაში დაიწყო სახლი, რომელიც არ არის კულტურული მემკვიდრეობის ძეგლი, მაგრამ არის ძალიან სახასიათო ბათუმისათვის. ის ძველი ბათუმის ძალიან ბევრ სურათზე არის ასახული, განსაკუთრებით თავისი აივნით, რომელიც ძალიან ცნობილია ჩვენთვის ბათუმელებისათვის, სადაც ცხოვრობდა 9 ოჯახი. ჩვენ ეს 9 ოჯახი დავაკმაყოფილეთ ალტერნატიული ფართით ქალაქის სხვა უბაში. ფაქტიურად ამ სახლის ძირითადი ნაწილი გადმოვიდა მუნიციპალურ საკუთრებაში. ეხლა როგორც შემდეგი ნაბიჯი ვიწყებთ ამ სახლის პროექტის მომზადებას, რომელიც გულისხმობს ამ სახლის აღდგენას ერთი ერთში იმასთან თუ როგორი იყო ის ისტორიულად, რა თქმა უნდა ეს ამაში ჩაერთვება კულტურული მემკვიდრეობის სააგენტო და შესაბამისი პროფესიული უწყებები და პროექტის დადების შემდეგ მოხდება შეთავაზება ინვესტორებისათვის, რომ აი ამ სახლის რეაბილიტაციის ქვეშ და იმ ვალდებულების ქვეშ, რომ შეინარჩუნონ ამ სახლის შესაბამისი იერსახე წლების განმავლობაში გადაეცეთ ეს სახლი ან საკუთრებაში, ან ძალიან გრძელვადიან მოხმარებაში, იჯარაში და აი ეს არის ის მოდელი, რაზეც ეხლა მე კონკრეტულად ვსაუბრობ. ეს საშუალებას გვაძლევს ერთის მხრივ დავაკმაყოფილოთ მოსახლეობა, მეორეს მხრივ გადავარჩინოთ კულტურული მემკვიდრეობის, ისტორიული მემკვიდრეობის ნაგებობები და მესამე მხრივ ინვესტორებს შევთავაზოთ ძალიან საინტერესო, ასე ვთქვათ, ბიზნეს მოდელი, სადაც მათ ინვესტიციების განხორციელებას აქვს აბსოლუტურად გამართლებული ეკონომიკური საფუძველი. ამ მოდელიდან გამომდინარე, რჩება თუ არა ესეთი შთაბეჭდილება, რომ თქვენ ან კანონმდებლობა როგორი ითვალისწინებს ბატონ ლაშა, თქვენ გიწევთ მაინც ფედერალურ დონეზე მთავრობასთან ურთიერთობა, იმიტომ რომ არის ქონებები, რომელიც არის ცენტრალური ხელისუფლების ბალანსზე, არის ქონება, რომელსაც თქვენ განკარგავთ, გულისხმობთ ავტონომიური რესპუბლიკა, ის ზღვარი აქ სადგადის შეთანხმების, ანუ პრინციპების საბოლოო შეთანხმების და იგივე ეს გეოგრაფიქსი იქნება თუ საბოლოო შეთანხმება გეგმაზე და თამაშის წესებზე ცენტრალური მთავრობა რაიმე ფორმით ერევა თუ ამას ლოკალურად წყვეტ და ამისი უფლებამოსილება გაქვთ. არა, ეს ძირითადად ადგილობრივად გადაწყვეტადი პრობლემებია, შესაბამისი უფლებამოსილებით, რა თქმა უნდა, მუნიციპალურ დონეზე. აქვე ვიტყვი ნამდვილად, რადგანაც ახსენეთ, რომ ჩვენ მუშაობთ ძალიან აქტიურად მიწათსარგებლობის გენერალური გეგმის ტექნიკურ დავალებაზე, რომელსაც იმედი გვაქვს, რომ ძალიან მალე რამდენიმე კვირაში დავასრულებთ და შესაბამისად გამოვაცხადებთ საერთაშორისო შესყიდვას აი ამ მომსახურების მიღებაზე და ვფიქრობთ, რომ გარკვეული დროის შემდეგ ბათუმს ექნება საბოლოოდ უკვე მიწათსარგებლობის გენერალური გეგმა, რაც იქნება უკვე ძირითადი დოკუმენტი მისი შემდგომი განაშენიანებისათვის. იმედს ვიტოვებ, რომ ამ თემაზეც გვექნება ჩვენ შესაძლებლობა საქმიანი დილის ეთერში და არა მხოლოდ საუბარი გავაგრძელოთ და მე მინდა თქვენს პროექტებზე ვისაუბრო. აი იმ იზოცი ჩამონათვალი რაც ლაშამ გააკეთა ამასი დღის მონოგრაფთან დაკავშირებით 2021 წლის ჩათვლით გეგმას გულისხმობს. არის საუბარი, რომ აი მაგალითად 20 ყველაზე მნიშვნელოვანი შედეგი რაც გამოყვა. ყოველ შემთხვევაში რაც ძირითადად ჩვენ მომემზადეთ მასთან მის დაინტერვიუებამდე ერთი კითხვა მაქვს. წინა მორბედებიდან გამომდინარე ჩვენ ვნახეთ აუდიტის სამსახურის დასკვნა სხვადასხვა ქონებების, მათ შორის კერძო მესაკუთრეთა ქონებების ბათუმის მერის ბალანსზე აღრიცხვიანობასთან დაკავშირებით. ფაქტია, რომ რჩება გარკვეული ქონებები ჯერ კიდევ და საკმაოდ მოცულობითი ბათუმის მერის ბალანსზე. ზოგადად აუდიტის სამსახურის დასკვნაზე, მიუხედავად იმისა, რომ თქვენ არასრული 4 თვეა ბატონ ლაშა რაც შეუდექით უფლებამოსილებას, რა შეფასება შეგიძლიათ მისცეთ და იყო თუ არა უკვე თქვენ შორის საქმიანი კომუნიკაცია, მიმართეთ თუ არა საპასუხო წერილით აუდიტის სამსახურს და აი ამ თემაზე სტატუსი თუ შეიძლება. მადლობთ. რა თქმა უნდა, ძალიან ყურადღებით, ძალიან სერიოზულად ვეკიდებით სახელმწიფო აუდიტის, ისევე როგორც შიდა აუდიტის რეკომენდაციებს. ჩვენ ეს უკვე გათვალისწინებული გვაქვს იმ რეორგანიზაციის გეგმაში და იმ სტრუქტურულ ცვლილებებში, რომელიც უკვე ფაქტიურად მიმდინარეობს მერიაში. იგივე შიდა აუდიტის სამსახურში შეიქმნება ახალი განყოფილება, რომელიც გულისხმობს აუდიტის რეკომენდაციების მონიტორინგს და მათი ამ რეკომენდაციების შესრულების
მონიტორინგს. შესაბამისად, მაქსიმალურად გვაქვს აყვანილია ეს საკითხები კონტროლზე და ვფიქრობთ, რომ ბევრი იქმოყვანილი საკითხი ნამდვილად საჭიროებს გამოსწორებას, ნამდვილად საჭიროებს ყურადღების მიქცევას და ამაზე მუშაობა უკვე დაწყებულია. რაც შეეხება ბათუმის მერიის ბალანსზე სხვადასხვა კერძო საკუთრების არსებობას, დიახ, ეს არის წმინდა, ასე ვთქვათ, ბუღალტრული ნაწილი, უკვე დაწყებულია დებიტორული. ალბათ ეს აღრიცხვიანობის პრობლემას უკავშირებთ, ხო? ბატონ ლაშა, სწორად გაიგეთ? ძირითადად ალბათ ამასთან არის უფრო კავშირში, თუმცა უკვე დაწყებული გვაქვს ინვენტარიზაცია, როგორც აი ამ ქონების, ასევე დებიტორული და კრედიტორული დავალიანების, რომელიც ბათუმის მერიის ბალანსზე ირიცხება. შესაბამისად, ძალიან მალე უკვე ვფიქრობთ, რომ გაცილებით დახვეწილ და გაცილებით უფრო მოწესრიგებულ სურათს მივიღებთ. და მინდა რომ გადავიდე გეგმებზე, რომელიც 2018-21 წლის შუალედისთვის თქვენ წარმოადგენთ. სულ რაღაც 4-ოდე წუთი გვაქვს ბატონ ლაშა იმ გეგმის მიხედვით, რომელიც საქმიან დილას აქვს გაწერილი. თქვენი გეგმა რომ წარმოგვიდგინოთ, რას თავაზობთ ბათუმს ამ წლების განმავლობაში განვითარებისათვის ის 20 პუნქტი ალბათ ვერ მოესწრება რომ ახლა სატელევიზიო ფორმატით განვიხილოთ, მაგრამ თავარი საკითხები მინდა რომ გამოყოთ იმისათვის რომ წარმოდგენა შეგვექმნას, როგორ ხედავთ თქვენ ბათუმის განვითარებას. მადლობთ. პირველ რიგში ხაზი მინდა გაუსვა იმ ფაქტს, რომ პირველად მუნიციპალიტეტის ისტორიაში ჩვენ მოვახერხეთ და აი ამ 4 თვის განმავლობაში დავდეთ სრულყოფილი ბათუმის მუნიციპალიტეტის სტრატეგია 2018-2021 წლებზე. ეს არის 240 გვერდზე გავრცობილი დოკუმენტი, ძალიან სერიოზული, ძალიან დეტალური მუშა დოკუმენტი, სამაგიდო წიგნი, ესე ვთქვათ, თითეული სამსახურისთვის, სადაც ღონისძიებების დონეზე გაწერილია თუ რა მიზნების მიღწევას ვაპირებთ აი ამ 4 წლის განმავლობაში, რა ხერხებით, რა ღონისძიებებით, დროის რა მონაკვეთში, რა ბიუჯეტით და ესე შემდეგ. ეს დოკუმენტი გასაჯაროებულია, მისი სამუშაო ვერსია, ჩვენ ვთხოვეთ ნებისმიერ დაინტერესებულ მხარეს მიიღოს ამ დოკუმენტის სრულყოფაში მონაწილეობა და ვფიქრობ, რომ აპრილის თვეში უკვე წარვადგენთ საკრებულოზე მის საბოლოო ვერსიას დამტკიცებისათვის. ეს ვფიქრობ არის უკვე ძალიან სერიოზული და ძალიან წინგადადგმული ნაბიჯი. რაც არის ასევე მნიშვნელოვანი, რომ რა თქმა უნდა პირველივე დღიდან წინასაარჩევნო კამპანიიდან დაწყებული მე ყოველთვის ხაზს ვუსმევდი, რომ ბათუმში არის ისეთი მნიშვნელოვანი საკითხები მოსაწესრიგებელი, როგორც არის მაგალითად სატრანსპორტო სისტემა, გადატვირთული სატრანსპორტო სისტემა ქალაქში. გვაქვს ძალიან კონკრეტული გეგმები. ჩვენ უკვე დავიწყეთ ქალაქის მუნიციპალური ავტოპარკის განახლება. აი რამოდენიმე დღის უკან დამთავრდა ტენდერი, მიმდინარეობს ახლა სატენდერო დოკუმენტაციის შესწავლა IBRD-ის წარმომადგენლების მიერ და ვფიქრობ, რომ ძალიან მალე ბათუმს 40 ახალი ადაპტირებული ევრო 5 დიზელზე მომუშავე ავტობუსი შეემატება, რაც ძალიან სერიოზულად დაეთყობა ავტოპარკს. ასევე ძალიან მალე გამოვაცხადებთ ელექტროავტობუსებზე ტენდერს 2-ოდე დღის უკან დავბრუნდით მთავრობის თავმჯდომარესთან ერთად ჩინეთიდან, სადაც ვიმყოფებოდით ოფიციალური ვიზიტით კსენიანში. კერძოდ საქმე ეხებოდა ბათუმში ელექტრომობილების ქარხნის გახსნას, რაც ფაქტიურად გადაწყვეტილია, მე ვფიქრობ, არაფერი აღარ შეუშლის ამას ხელს, ძალიან ახლო ვართ საბოლოო საკითხთან, გადაწყვეტასთან, ასე რომ იმედი მაქვს, რომ უკვე ბათუმი იქნება. რადგან ახსენეთ ბატონ ლაშა, საქმიანდილის მაყურებელმა ეს ინფორმაცია რამდენიმე დღის წინ მოისმინა, მას შემდეგ რაც ჰქონდა საშუალება, რომ ამ შეთანხმების შესახებ მედიასაც ჰქონოდა წტომა, რაიმე დამატებითი ხომ არ შეგიძლიათ სწორედ ამ პროექტზე. ჩინეთში ვიზიტიდან გამომდინარე, იმიტომ რომ ჩვენ მაინც წირი ინფორმაცია გვქონდა და ან თარიღები, ან კომპანიის თქვათ წარმომადგენლები ვის შეიძლება იყოს, ან რა ფორმით შეიძლება იყოს განთავსებული ეს მწარმოებელი ქარხანა აჭარის ტერიტორიაზე. რამე თუ შეგიძლიათ დამატებით გაგვიზიაროთ? Რამდენიმე დეტალს ნამდვილად გაგიზიარებთ, საუბარი არის ქართულ ჩინურ ერთობლივ კომპანიაზე, რომელიც დაკავებული იქნება ელექტრომობილების აწყობით, კერძოდ ელექტროავტობუსებზე აქცენტით, ასევე ელექტრომინიბუსებზე აქცენტით. ვფიქრობ, რომ ეს ნამდვილად კარგი გადაწყვეტილება, ვინაიდან რეგიონში და რეგიონში გულისხმობ როგორც საქართველოს, ასევე მის მეზობელ ქვეყნებს, მსგავსი ტიპის საწარმო არ არის. შესაბამისად, ეს არის სტრატეგიულად საინტერესო ჩვენი პარტნიორებისათვის ჩინურ მხარეს გულისხმობ, ამავე დროს საინტერესო მუნიციპალიტეტისათვის, როგორც მისი ეკონომიკური ნაწილის დივერსიფიცირება, იცით, რა თქმა უნდა, ყველასთვის ცნობილია, რომ ძირითადი ეკონომიკური ნაწილი მუნიციპალიტეტისა ეს არის ტურიზმზე დაფუძნებული ბიზნესის განვითარება, თუმცა მე ყოველთვის ვამბობდი, რომ ეს არ შეიძლება იყოს ერთადერთი, აუცილებელია დივერსიფიცირება ეკონომიკური პროფილის და სწორედ ესეთი საწარმოების შექმნა, რომელიც შექმნის პროდუქტს, განსაკუთრებით ისეთ პროდუქტს, რომელიც შემდგომ ქალაქის ფარგლებს გარეთ და ქვეყნის ფარგლებს გარეთ გაიყიდება ჩვენს ეკონომიკურ სიძლიერეს, სიმტკიცეს კიდევ უფრო მეტ
წვიმებას აძლევს და შესაბამისად კიდევ უფრო მეტი შესაძლებლობების ძალიან მოკლე კითხვას დაგისვამთ და ამაზე პასუხით მინდა რომ დავამთავროთ რა რითი მოხიბლეთ ამ შემთხვევაში ჩინელები, როდესაც ასეთ წინადადება მიიღეთ, რა იყო ის პირობა, რომელთაც ბიზნესი დააინტერესეთ? მე ვფიქრობ, გადამწყვეტ როლს თამაშობს ქვეყნის სტრატეგიული მდებარეობა, ასევე ქალაქის სტრატეგიული მდებარეობა. გულისხმობ, რომ ბათუმში არის ყველა საშუალება კომუნიკაციისა, ინფრასტრუქტურისა, განსაკუთრებით საზღვაო, სარკინიგზო, საჰაერო, სიახლოვე ყველა სტრატეგიულ მეზობელთან, ასე რომ ვფიქრობ, რომ ეს იყო ის გადამწყვეტი ფაქტორები, რითაც დაინტერესდა ჩინური მხარე. წარმატებები კავშირზე ვიქნებით და გავაგზავნოთ ეს მუდმივი კომუნიკაცია. მადლობა ლაშა კომახიძეს, ბათუმის მერს, ბათუმს დააჭარას წარმატებებს უსურვებ. ეხლა მოგიყვებით დამწყები რეჟისორის ირაკლი ჟღენტის ისტორიას, რომელმაც თავის ბავშვობაზე გადაიღო მოკლემეტრაჟიანი ფილმი. ისტორია ამით არ მთავრდება. ირაკლი აგვისტოში რეჟისურის მიმართულებით ამერიკაში გააგრძელებს სწავლას. ეს ის უნივერსიტეტია, სადაც სტივენ სპილბერგი და ჯორჯ ლუკასი სწავლობდნენ. სხვადასხვა რეიტინგების მიხედვით კი USC-ის უნივერსიტეტი პირველ ადგილს იკავებს. ირაკლი ჟღენტის ამერიკული ოცნება ანუკა ჯოხაძის სიუჟეტში მოხდა. უბრალოდ ერთი დღე გადავიღე ჩემი ბავშვობიდან. დედა ჩემი ისევ საზღვარგარეთ მიდიოდა და ისევ დიდი ხნით. მისი გამგზავრების წინ მთელი ღამე არ მეძინა. და თამარამ ცოტა ხნით ჩათვლია. თმაზე ფრთხილად ვეფერებოდი. რო არ გაღვიძებოდა, მე რამოდენიმე ღერი მუჭაში მოვიგროვე და ცხვირთან ახლოს მივიტანე. ამ სოფლოში საუკეთესო სურნელი მქონდა. ამ დროს ვიფიქრე, თუ ცოტას მივაჭრი და შევინახავ, ამით მისი სუნი ყოველთვის ჩემთან იქნება. ასეც მოვიქეცი და მოჭრილ თმად შუმად მისივე ბალიშის ქვეშ შევმავე. მეორე დღეს დილით ადრე სადგურში წავედით. გასაცილებლად მარტო ფებრუარი წამოვიდა, რომელიც ყოველთვის პოულობს სახლში საქმეს. თამარა რო ავტობუსში ავიდა და ფანჯრიდან ხელი დამიქნია, მაშინ რა გამახსენდა, რომ წინა ღამით თმა დავმალე ბალიშის ქვეშ. სახლისკენ გავიქეცი, ჭიშკარში შევარდი და ხედავ, რომ ბებია ჩემს საბნები, ბალიშები და გადასაფარებლები გასამძიურებლად გარეთ გამოუტანია და ბერტყავს. ეს 4 წუთიანი ფილმიც ესე მთავრდება, როცა ბავშვი სახლისკენ გარბის, ამ დროს ბებო გადასაფარებელს ფერთხავს. ეს ირაკლი ჟღენტია დამწყები რეჟისორი. ფილმი დასრულდა, თუმცა გრძელდება ახალგაზრდა რეჟისორის ცხოვრება. აწმყო სრულიად განსხვავდება წარსულისგან. დედა სახლშია და ირაკლის წარმატებასაც ადევნებს თვალს. თითქოს მისთვის ხო არის წარმატებისთვის ეს ფილმი გამოადგა და ჩემთვის არის ძალიან სენსიტური ვარ, როცა უყურებ ამ ფილმს, იმიტომ რომ მე ვიცი, რომ იქ გოგო თამაშობს როლს ჩემი ძმისშვილი, მაგრამ პრინციპში ეს იქა არის. დაიწყო ხატვით. იმ წელსვე ჩააბარა სამხატვრო აკადემიაში 100%-იანი გრანტი მიიღო და დაიწყო სწავლა იქ. მერე დაანება ხატვას თავი და ამთავრა აკადემია. დაანება ხატვას თავი და იპოვა ფოტოგრაფიის მასწავლებელი და დაიწყო ფოტოგრაფიას სიარული. 100%-ით ფოტოგრაფიაზე უკვე. მერე ვეუბნებოდი, რაღაცა დაახატე ხანდახან. მომეშვი, მე ვიცი, რასაც ვაკეთებ. მე ამას რაღაცისთვის ვაკეთებ. მერე ფოტოგრაფია დაამთავრა, სცენარზე დაიწყო მუშაობა და ბოლოს მითხრა, რომ მე მინდა რეჟისორი გავხდე ადამიანი კადრების უკან. ეს კი 6 წლის მარიამია, რომელმაც ირაკლის პირველ მოკლემეტრაჟიან ფილმში ამავე ისტორიის მთავარი გმირის როლი შეასრულა. ეს ფილმი ირაკლის ამერიკული ცხოვრების დაწყების საფუძველი გახდა. ახალგაზრდა რეჟისორი ჰოლივუდში რეიტინგის მიხედვით პირველ ადგილზე მყოფმა უნივერსიტეტმა USC მიიღო. იწყება თავგადასავლების ახალი ეტაპი, რომლის შესახებაც ამერიკიდან დაბრუნებული არა მარტო ოჯახს, არამედ თავის პედაგოგს, ქალბატონ ირინასაც მოუყვება. ალბათ ცოტა პედაგოგი თუ მოიძებნება, რომელიც იტყვის, რომ მოსწავლისგან მრავალი რამ ისწავლა. ფილმი სამოყვარულო კამერით გადავიღე და მაჩვენა
ჩემს ბედნიერებას სრული გულწრფელობით ვამბობ არ ქონდა საზღვარი, იმიტომ რომ ძალიან ღრმა პრობლემას შევეხეთ აქ. და ძალიან მიხარია უბრალოდ. საერთოდ ეს არის ადამიანი, რომელსაც აქვს შემეცნების საოცარი სურვილი, არაჩვეულებრივი ალღო და ის შემიძლია ვთქვა, რომ კაცმა არ იცის, ვინ უფრო ბევრი ისწავლა, მათ შემგან თუ მე მისგან. სტივენ სპილბერგი და ჯორჯ ლუკასი ალბათ ეს სახელები უცხო არავისთვისაა. ირაკლიმ კი შეძლო სწორედ იმ უნივერსიტეტში გაეგრძელებინა სწავლა, სადაც მათ პროფესია შეისწავლეს. რეჟისურასთან ერთად მისი ცხოვრების თანამგზავრი ფოტოგრაფიაცაა. შესაბამისად, ახალგაზრდა ხელოვანს მრავალი ცხოვრებისეული კადრი თან დაჰყვება. ამერიკაში წასვლამდე დღეებს ითვლის, თუმცა დროს არ კარგავს და ეცნობა ყველაფერს, რაც ამერიკაში დასჭირდება. ის USC-ის უნივერსიტეტში პირველი ქართველი სტუდენტი იქნება. არ უყვარს რჩევები და ჭკუა დარიგება, თუმცა მაყურებელს წასვლამდე მაინც უტოვებს გზავნილს. ჩემთვის მიცემა ყოველთვის მეუხერხულება ვინმესთვის. მაგრამ გეტყვით ჩემ თავს რას ვეუბნები ყოველდღე. რომ უფრო მეტი უკეთესი იქნება თუ უფრო მეტ წავიკითხავ. უკეთესი იქნება რომ უფრო მეტი კინო იყოს შენ ცხოვრებაში. უფრო მეტი რომერის, ფილმი ზანუსი, მუნჯიო, კოკოჩაშვილი, კობახიძე, აი ამას ვეუბნები ყოველდღე ჩემს, რომ უფრო მეტი ვიკითხო და უფრო მეტი ფილმი ვნახო. თუ იმის მოეწონება, შეუძლია თავის ცხოვრებაში გაატაროს იგი. Fitch Ratings-მა საქართველოს ნავთობის და გაზის კორპორაციას რეიტინგის პროგნოზი სტაბილურიდან პოზიტიურამდე გაუზარდა. ნარჩენების გადამამუშავებელი ქარხნის პროექტი შეჩერებულია. რაც წესის მიხედვით განისაზღვრება უახლოეს მომავალში მშენებლობის მოსაკრებელი ბიზნეს სიახლეებით ვართ საქმიანი დილის ეთერში. Fitch-მა საქართველოს ნავთობის და გაზის კორპორაციას რეიტინგის პროგნოზი სტაბილურიდან პოზიტიურამდე გაუზარდა, რეიტინგი კი BB- დონეზე დაუდასტურა. სააგენტო მიიჩნევს, რომ საჭიროების შემთხვევაში კორპორაციას მთავრობის მხარდაჭერა გარანტირებული აქვს. საქართველოს ენერგო ბაზარზე ერთ-ერთ ძირითად მოთამაშედ არის ის დაფიქსირებული და უზრუნველყოფს ქვეყნის გაზმომარაგებას და მის სატრანზიტო ფუნქციას. Fitch-ის ინფორმაციით გაუმჯობესებულია კომპანიის 2017 წლის მაჩვენებლები. ამონაგები ჭრილში არის 6%-მდე გაზრდილი, 672 ლარს მიაღწია, ამასთან საოპერაციო შემოსავალი 159 მილიონიდან 322 მილიონამდეა გაზრდილი. ნარჩენების გადამამუშავებელი ქარხნის პროექტი შეჩერებულია თბილისის მერიასა და ნარჩენების გადამამუშავებელი ქარხნის პროექტის განმახორციელებელ კომპანია კადევ ჯორჯიას შორის კონტრაქტი ძალაში გასული წლის ოქტომბრიდან უნდა შესულიყო. თუმცა კონტრაქტში შესწორებები უნდა შევიდეს, რასაც კომპანია უკვე 5 თვეა ელოდება. კადევ ჯორჯიას ხელმძღვანელი ამბობს, რომ კონტრაქტის ამოქმედებამდე ხელშეკრულებაში ნარჩენების მართვის სტრატეგია უნდა გაითვალისწინონ. ვაჟა სამადბეგიშვილის თქმით, შესაბამისი დანადგარების შესაძლებლად მათ უკვე გაფორმებული აქვთ ხელშეკრულებები კონტრაქტორებთან. გადარიცხულია თანხები, თუმცა მერის მხრიდან დროული გადაწყვეტილების მიუღებლობის გამო ვადები 9 ჯერ შეცვალეს. ეზოების, სკვერების, ქუჩების და მოედნების დაზიანება დასჯადი იქნება. ამის შესახებ ცვლილებები ადმინისტრაციულ სამართალდარღვევათა კოდექსში შედის. კერძოდ, ცვლილებების თანახმად სამშენებლო ან სარემონტო სამუშაოების წარმოებისას თბილისის ტერიტორიაზე ეზოების, სკვერების, ქუჩების და მოედნების თვითნებური დაზიანება, სამშენებლო მასალებით მათი ჩახერგვა, გადათხრის ადგილების პირვანდელ მდგომარეობაში მოყვანის გარეშე მიწოვება ფიზიკური პირის შემთხვევაში 500 ლარით ნაცვლად 500 ლარის ნაცვლად 1000 ლარით ჯარიმას გამოიწვევს. იურიდიული პირის შემთხვევაში კი ჯარიმა 2000 ლარის ნაცვლად 3000 ლარი იქნება. ეგრეთ წოდებული ბოლო საცხოვრისის შესახებ საკანონმდებლო ინიციატივასთან დაკავშირებით სიფრთხილეა საჭირო. ასეთია საქართველოს ბანკის აღმასრულებელი დირექტორის პასუხი პატრიოტთა ალიანსის კანონ პროექტზე, რომლის მიხედვითაც თუ აღმასრულებელი დაადგენს, რომ საცხოვრებელი სახლი წარმოადგენს მოვალის და მისი ოჯახის წევრების ბოლო საცხოვრებელ სახლს, ის ვალდებული იქნება შეაჩეროს საახსრულებელ საქმის წარმოება 3 წლით. როგორც კიკნაველიძე აღნიშნავს, კანონ პროექტის კარგი გააზრება სჭირდება იმისთვის, რომ იპოთეკური სესხის ბაზარი ჯამში არ დაზიანდეს.
დღეს Galten-Taggart Security არის ყველაზე დიდი მოთამაშე ფასიანი ხალხების ბაზარზე და Galten-Taggart-ი რომ არ ყოფილიყო და საქართველოს ბანკს ეს მიმართულება პრიორიტეტად რო არ მიაჩნდეს, შეიძლება ფასიანი ხალხების ბაზარი დღეს საერთოდ არ არსებობდეს. რაც შეეხება დომინანტურ პოზიციას, მე ვფიქრობ, რომ ჩვენ მზად ვართ, მე ვიცი, ჩვენი კონკურენტი ბანკის ძლიერი კონკურენტი ბანკის პოზიციაც, რომ ჩვენ მზად ვართ თანამშრომლობისთვის ნებისმიერი ახალი მოთამაშეს, ეს იქნება საქართველოს ფარგლებში თუ უცხოური კომპანია, რომელიც დაეხმარება ქვეყნის ფასიანი ხალხების ბაზრის განვითარებას. კახაკიკნაველიძე ასევე პასუხობს კითხვას, საჭიროა თუ არა საბანკო ჰოლდინგებისათვის რეგულაციების გამკაცრება. ამ კუთხით მათ სადაზღვევო კომპანიების ფლობაც უნდა აეკრძალოს თუ არა. სადაზღვევო კომპანიების მოგებამ გასულ წელს სულ 20 მილიონი შეადგინა. აქედან 16 მილიონი კომპანია ალდაგზე მოდიოდა. აქედან გამომდინარე სადაზღვევო კომპანიების ნაწილი მიიჩნევს, რომ კონკრეტული კომპანიების დომინირებას ბაზარზე სწორედ ის განაპირობებს, რომ მათ უკან ბანკები დგანან, ამიტომ ახალი რეგულაციების შემოღებას ითხოვენ. ნახოთ, რას პასუხობს ამ საქართველოს ბანკის აღმასრულებელი დირექტორი. ვფიქრობ, რომ ალდაგი არის ძალიან ძლიერი კომპანია, რომელიც დამოუკიდებლად აბსოლუტურად კარგად იფუნქციონირებს და მე მგონი ამ სურათს დავინახავთ გაყოფის მერე, რომ ალდაგის პოზიცია სადაზღვევო სექტორში მე ვფიქრობ, რომ მნიშვნელოვნად არ შეიძლება და ის დარჩება ძალიან ძლიერი მოთამაშე. უახლოეს მომავალში მშენებლობის მოსაკრებელი არა დაკავებული მიწის ფართის, არამედ შენობის საერთო ფართის მიხედვით დაითვლება. ცვლილება ადგილობრივი მოსაკრებლის შესახებ კანონში შედის. ამ ცვლილების პაკეტი პარლამენტს თბილისის მერის არქიტექტურის სამსახურმა გადაუგზავნა. ამ სამსახურის უფროსმა BMG-თან განაცხადა, რომ აქამდე 1 კვადრატულ მეტრზე დაწესებული 1 ლარის მოსაკრებლის ნაცვლად დაწესდება ღირებულების ზედაჭერი 4 ლარი. თითოეული მუნიციპალიტეტი კი კონკრეტულ განაკვეთს თავად განსაზღვრავს. იმის მიხედვით, თუ რა დანახარჯები აქვს ადმინისტრირების პროცესში. გალფიკი ახალ პროექტს წიგნიერს იწყებს. ნავთობ კომპანია საქართველოს ეროვნულ ბიბლიოთეკასთან ერთად რეგიონებში არსებული ბიბლიოთეკების და სკოლებისათვის ბენზინ-გასამართ სადგურებზე წიგნებს შეაგროვებს. წიგნების შეგროვებასთან ერთად გალფი მათ საწვავითაც მოამარაგებს. დეტალები ანუკა ჯოხაძის კიდევ ერთ სიუჟეტში უნდა ვნახოთ. ყოველი ნორმალური წიგნის წაკითხვის შემდეგ ხდები ოდნავ უკეთესი ვიდრე ხარ და უფრო ჭკვიანი ვიდრე იყავი. გალფი საქართველოს ეროვნულ ბიბლიოთეკასთან ერთად ახალ პროექტს წიგნიერს იწყებს, რომლის ფარგლებშიც გალფის ბენზინ-გასამართ სადგურებზე რეგიონის ბიბლიოთეკებისა და სკოლებისთვის წიგნები შეგროვდება. სკოლებს გალფი საწვავითაც მოამარაგებს, რადგან მრავალ სასწავლებელში მოსწავლეები და პედაგოგები ტრანსპორტირების პრობლემის წინაშე დგანან. დღევანდელი მემორანდუმი ითვალისწინებს ყველა სოფლისთვის და ისეთი რეგიონებისთვისაც, სადაც არის ბიბლიოთეკაში წიგნების ნაკლებობა, წიგნების მიწოდებას, ამას ჩვენ გამახორციელებთ ჩვენი ქსელის მეშვეობით, ეროვნულ ბიბლიოთეკასთან კოორდინირებით, ასევე ჩვენ გეგმავთ, რომ გავაკეთოთ ვებ პლატფორმა, სადაც მივიღებთ წერილებს ისეთი სოფლებიდან, რომლებსაც დღესდღეობით საშუალება აქვს წართმეული ტრანსპორტირება მოახდინონ მასწავლებლების და ბავშვების, რომლებსაც სკოლაში მისვლა სურთ. ასე რომ ჩვენ მივიღებთ ამ მოთხოვნებს და ძალიან ვეცდებით, რომ შეძლებლის დაგვარად დავაკმაყოფილოთ მათი მოთხოვნა. წიგნები პირველად წალკის რაიონის ბიბლიოთეკებისთვის შეგროვდება. საქართველოს ეროვნული ბიბლიოთეკა კი გალფის დახმარებით მათ დანიშნულების ადგილზე მიტანას ყოველთვიურად უზრუნველყოფს. აქციაში ჩართული ორივე მხარისთვის ეს აქტივობა განსაკუთრებული მნიშვნელობისაა. ჩვენ ყველგან მივალთ, ბუნებრივია გვაქვს გარკვეული პრიორიტეტები, მაგრამ რეალურად გვაქვს ამავდროულად ძალიან ამბიციური გეგმა, რომ მოვიაროთ ყველა სოფელი, სადაც არის სკოლა და სადაც არის საშუალება იმისა, რომ პატარა ბიბლიოთეკა მოვაწყოთ. ქალაქ თბილისის მერია უერთდება არაჩვეულებრივ ინიციატივას, რომელსაც ქვია წიგნიერი მომავლისთვის. მე დღეს მოვიტანე ზაქარია ფალიაშვილის სრულიად უნიკალური გამოცემა, რომელსაც გავაგზავნით ჩვენ ერთ-ერთ რეგიონში. ზოგადად მოგეხსენებათ, რომ რეგიონებში ცოტა მძიმე მდგომარეობაა ახალი გამოცემების კუთხით, ზოგადად წიგნების კუთხით, ამიტომ ქალაქ თბილისის მერია მაქსიმალურად ეცდება, რომ გიორგი კეკელიძის ამ ძალიან დასაფასებელ ინიციატივას მხარში გვერდში ამოუდგეს. საგანგებოდ წიგნიერისთვის გალფმა ონლაინ პლატფორმაზე მუშაობაც დაიწყო, რაც მაღალმთიან რეგიონებში მაცხოვრებელ მოსწავლეებსა და მათ მასწავლებლებს საშუალებას მისცემს მარტივად მოითხოვონ საწვავი. მოთხოვნის საფუძველზე კი ნავთობ კომპანია მათ საწვავით მოამარაგებს.
თბილისის მერმა კახა კალაძემ არჩევნებამდე დადო პირობა, რომ დედაქალაქში არსებულ სკვერებსა თუ პარკებში რეაბილიტაცია ჩატარდებოდა. თბილისში არსებული მძიმე ეკოლოგიური მდგომარეობის გათვალისწინებით მთავარ პრიორიტეტებში იყო ახალი სარეკრეაციო ზონების გაჩენაც. თათია ჩაფიჩაძე დაინტერესდა რა გაკეთდა ამ დროის განმავლობაში და რამდენი პარკის მოწყობა იგეგმება მიმდინარე წელს. სწორედ ის გვერდება ახლა თემის დეტალებით სტუმართან ერთად. თათია დილა მშვიდობის მერის თემას არ ვუშვებით და ვაგრძელებთ საინტერესო ამბებს. დილა მშვიდობისა კიდევ ერთხელ დიახ როგორც უკვე ახსენე კახი კალაძე მერად გახდომამდე განაცხადა რომ თბილისში არსებული 1400 სკვერის რეაბილიტაცია მოხდებოდა რადგანაც მათ უმრავლესობაში მწვანე საფარი საერთოდ არ არსებობდა. ასევე მან პირობა დადო რომ 12-ვე პარკს რეაბილიტაცია ჩაუტარდებოდა. სწორედ ამ თემით ვაგრძელებთ თბილისის მერის გარემოს დაცვის საქალაქო სამსახურის წარმომადგენელთან გიგა გიგაშვილთან საუბარს. მოგესალმებით კიდევ ერთხელ მადლობა რომ მასმინძლობთ საქმიანი დილის დღევანდელ ეთერში. ვიდრე უშუალოდ კითხვით გადმოვალ თქვენთან მინდა რომ მაყურებელს შევთავაზო ინფორმაცია მიუხედავად იმისა რომ ინვენტარიზაცია დიდი ხანი არ მომხდარა არსებული მონაცემები თბილისში სულ 1200-მდე პარკი, სკვერი და ბაღია, მათ შორის უმრავლესობა 1000-მდე 998 არის გამგეობების მოვლა-პატრონობის ქვეშ, 114-ია მხოლოდ თბილისის მერიის მოვლა-პატრონობის ქვეშ და 11 პარკს მოვლა-პატრონობას უწევს თბილსერვის ჯგუფი. პირველ რიგში რომ დავიწყოთ ისევ იმ საკითხიდან, რაზეც მერი საუბრობდა, რამდენის რეაბილიტაცია მოხერხდა 6 თვის თავზე და თუ იგეგმება ახალი პარკების და სკვერების მოწყობა თბილისში. მოგესალმებით, მე ვესალმებით თქვენს მაყურებელს, მადლობას გადაგიხდით მოწვევისათვის. რაც შეეხება დანაპირებს, არსებული სკვერებისა და პარკების რეაბილიტაციას, წელს დაგეგმილია 3 დიდი პარკის რეაბილიტაცია. ეს არის როგორც ბატონმა მერმა აღნიშნა გლდანში 2 ჰექტრამდე არსებული პარკის სრული რეაბილიტაცია, რომლის პროექტი უკვე არსებობს და კონკრეტული დეტალების დაზუსტება მიმდინარეობს ამ ეტაპისთვის. ასევე წურწუმიას მიმდებარე არსებული სკვერი, რომელიც იქნება საერთაშორისო სამშვიდობო მისიებში დაღუპული ქართული გმირების სახელობის და გოძიაშვილის სკვერი, რომელიც ასევე საკმაოდ დიდი მოცულობის არის. ამ სამი მიმართულებით დაიხარჯება დაახლოებით 4 მილიონი ლარი, თუმცა ამასთან ერთად გარემოს დაცვის საქალაქო სამსახურის ბიუჯეტით გათვალისწინებულია არსებული გამწვანებული ტერიტორიების რეაბილიტაცია, მათ შორის შუაგამყოფი ზოლების, თარგების და ასე შემდეგ, რომელიც საერთო ჯამში შეადგენს 80,000 კვადრატულ მეტრს და ეს იქნება უპრეცედენტო შემთხვევა, ვინაიდან ყოველწლიურად დაახლოებით საშუალო მაჩვენებელი იყო 20,000-დან 30,000 კვადრატულ მეტრამდე, რომლის გამწვანებაც ხორციელდებოდა. შესაბამისად, ეს ყველა პროექტი დაგეგმილია, ბიუჯეტში გაწერილია და მიმდინარე წელს 2018-ში უნდა მოხდეს ამის გაკეთება, რაც ციფრებიც თქვენ ახსენეთ. გრძელვადიან წლებზე. დიახ, ეს არის წლევანდელი ბიუჯეტით გათვალისწინებული. რაც შეეხება იმ კონკრეტულ ტერიტორიებს, რომლებიც თქვენ ახსენეთ, მათ შორის ის ტერიტორიები, რომლებიც გამგეობის მართლობაში შედის, ამ ეტაპისთვის 116 გამწვანებული ადგილი, მათ შორის ის 10 დიდი პარკი, რომელსაც თბილსერვისეული და მოვლა-პატრონობაში გადაეცა ახლად შექმნილ შპს ეკოსერვის ჯგუფს, რომელიც მერიის სტრუქტურული ერთეულია და ის აიღებს მთლიანად პასუხისმგებლობას გამწვანებული ტერიტორიების მოვლა-პატრონობაზე. ჯამურად რამდენია ბიუჯეტში 2018 წელს გამოყოფილი რეაბილიტაციისთვის და პარკების მოწყობისთვის? მთლიანად საქალაქო სამსახურის ბიუჯეტი შეადგენს 23 მილიონ ლარს, საიდანაც როგორც გითხარით 5,150,000 გათვალისწინებულია შუაგამყოფი ზოლებისა და თარგების მოწყობისათვის და გამწვანებისათვის, დაახლოებით 4 მილიონ ლარამდე გათვალისწინებული არის უშუალოდ პარკებისა და სკვერების მოწყობისათვის, ასევე დაგეგმილია უმრავი ღონისძიება, მათ შორის ურბანულ გარემოში, ქალაქის ცენტრალურ ქუჩებში, იმ ხეების ჩანაცვლება, რომელიც სანიტარული ჭრების ფარგლებში იქნა მოჭრილი დედაქალაქში. შესაბამისად, ძალიან ბევრი პროექტი არის დაგეგმილი, რომლის განხორციელებასაც წელს ვაპირებთ. ყველა ეს პროექტი, რომელზეც ჩამოვთვალე, მუშაობა დაწყებულია. ნაწილზე ჩვენ უკვე გვაქვს კონკრეტული პროექტები და უკვე ვიწყებთ ტექნიკური სამუშაოების შესრულებას, ხოლო ნაწილი პროექტებისა პროექტირების ეტაპზეა. კი ბატონო. მოკლედ რომ თუ გადავხედავთ ერთ სულ მოსახლეზე გამწვანების რაოდენობას, ვნახავთ რომ ყველაზე მაღალი თბილისში 1183 წელს იყო და ეს იყო 13 მეტრი კვადრატი ერთ მოსახლეზე, 2000 მიუხედავთ იმისა რომ არ ჩატარებულა ახალი კვლევა ამას შემდეგ 2001 წლის მონაცემებით ეს იყო 5.6 და დღეს არსებული მდგომარეობით გაუარესებულია მნიშვნელოვნად და საუბარია 2-3 კვადრატულ მეტრზე ერთ სულ მოსახლეზე. იმ გეგმის მიხედვით, რომელიც დღესდღეობით მერიაში არის, თუ არის გაწერილი, როგორ შეიძლება ამ მონაცემების ასვლა თქვათ
გაზრდა, იმიტომ რომ საერთაშორისო სტანდარტით მსოფლიო ჯანდაცვის ორგანიზაციის რეკომენდაციას არის 9 კვადრატული მეტრი და ევროპულ ქალაქებში ძირითადად 20-30 სხვადასხვა მაჩვენებელია საკმაოდ მაღალი, რომელსაც რამდენჯერმე ჩამოვრჩებით. თუ არსებობს უშუალო გეგმა, როგორ უნდა მოხდეს რა წლების განმავლობაში აქამდე ასრულებს. დაგეთანხმებით, ბოლო ინვენტარიზაცია საბჭოთა კავშირის პერიოდის დროს ჩატარდა და იმ პერიოდისათვის დადგენილი იყო ქალაქ თბილისისათვის 13-დან 16 კვადრატულ მეტრამდე ერთსულ მოსახლეზე გამწვანებული ტერიტორია. მას შემდეგ სრული ინვენტარიზაცია ქალაქის მასშტაბით არ ჩატარებულა. შესაბამისად, ჩვენ არ გვაქვს სუსტი მონაცემი, თუმცა დაახლოებით 2015-16 წლების IBRD-ის კვლევის შედეგად თბილისში დღის მონაცემებით 5.6 კვადრატული მეტრია ერთსულ მოსახლეზე და ამ დაგეგმილი ღონისძიებით, ასევე გრძელვადიანი გეგმით, რომელიც გააჩნია გარემოს დაცვის საქალაქო სამსახურს, ჩვენ ვცდილობთ, რომ მაქსიმალურად დაუახლოვდეთ 4 წლის განმავლობაში მათ შორის ჯანდაცვის მსოფლიო ორგანიზაციის ინდექსს და ევროპულ ინდექსს. რა თქმა უნდა, წარმოუდგენელია 4 წლის განმავლობაში ისეთი მწვანე ქალაქების ინდექსის გათანაბრება, როგორიც არის მაგალითად ლონდონი, სტოკჰოლმი, თუმცა ჩვენ ვცდილობთ, რომ მაქსიმალურად მივახლოვდეთ იმ ინდექსს, რომელიც დადგენილია ჯანდაცვის მსოფლიო ორგანიზაციის მიერ. კი ბატონო, 4 წლის განმავლობაში ვთქვათ, რომ რომელი უბნებია ყველაზე გამწვანებული დღესდღეობით და სად არის ყველაზე მთავარი პრობლემა და უშუალოდ იმ უბნებზე მე რამდენადაც ვიცი, ეს არის ჩუღურეთის და ნაძალადევის რაიონი და კონკრეტული ტერიტორიები თუ ამონიშნული, ვთქვათ, რა უნდა გაკეთოს და მიმდინარე წელს თუ იგეგმება ასეთ რაიონებში, სადაც ყველაზე ნაკლები მწვანე საფარია, იმ ტერიტორიებზე ადგილების მოძიება და უშუალოდ იქ პატარ-პატარა სკვერების და დასასვენებელი ადგილების გაჩენა. როგორც აღნიშნეთ, ჩუღურეთი და ნაძალადევი არის ერთ-ერთი პრობლემური ადგილი თბილისში, სადაც შეინიშნება ნაკლებობა გამწვანებული ტერიტორიების. ახალი წლიდან მოყოლებული ჩვენ ორი სკვერი გამგეობასთან ერთად უკვე გავხსენით და კეთილმოეწყო მათ შორის დენდროლოგიით იქ შეიქმნა მწვანე საფარი კეთილმოწყობის სამუშაოებთან ერთად. რა თქმა უნდა, გამგეობასთან აქტიური მუშაობით მიმდინარეობს კონკრეტული ტერიტორიების მოძიება, სადაც შეიძლება ახალი სარეკრეაციო სივრცეების გაჩენა. ამ მხრივ ყველაზე კარგი მდგომარეობა გვაქვს დიღომში, დიდუბეში, თემქაზე, ვარკეთილში, სადაც ასევე ძალიან დიდი პოტენციალია საკმაოდ დიდი პარკებისა და სკვერების გაშენების და ამ ტერიტორიებზეც უკვე მიმდინარეობს საპროექტო სამუშაოები. კი ბატონო, თუ გეგმავთ კვლევის ჩატარებას გასულ წელს წინა მერის მმართველობის დროს იგეგმებოდა კვლევის ჩატარება ინვენტარიზაციაზე და ამისთვის თანხაც იყო ბიუჯეტიდან გამოყოფილი. თქვენ ამჟამად თუ არის ბიუჯეტში ეს გათვალისწინებული? მოგახსენებთ, როგორც იცით, ახალი მთავრობის მოსვლის შემდგომ ბიუჯეტი გარკვეულწილად გადაკეთდა და თავიდან წარედგინა საკრებულოს. რა თქმა უნდა, ჩვენ გვაქვს დაგეგმილი ინვენტარიზაცია, თუმცა ბიუჯეტში გათვალისწინებული თანხა, რომელიც იყო ინვენტარიზაციისათვის, ის არ იყო საკმარისი, შესაბამისად ის ვერ მოგვცემდა სრულ სურათს და მხოლოდ ტოპო გადაღებას ითვალისწინებდა. შესაბამისად, ჩვენ გვაქვს გეგმა, თუ როგორ უნდა განხორციელდეს სრული ინვენტარიზაცია. ამასთან დაკავშირებით GIZ-თან გერმანიის მთავრობასთან თანამშრომლობით ჩვენ უკვე ვიწყებთ ტყის მასივების ინვენტარიზაციას, რომელზეც უკვე შედგენილია ტექნიკური დოკუმენტაცია და ჩვენ აქტიური თანამშრომლობა გვაქვს გერმანელ წარმომადგენლებთან და წლის განმავლობაში უკვე განხორციელდება სატყეო მასივების ინვენტარიზაცია და ამის პარალელურად ჩვენი ადამიანური რესურსის ფარგლებში ვიწყებთ უკვე ურბანულ სივრცეში არსებული გამწვანებული ტერიტორიების ინვენტარიზაციას, რომელიც გაგრძელდება მომავალ წელს და მომავალი წლის ბიუჯეტში უკვე სრულად იქნება გათვალისწინებული ის ყველა აუცილებელი ხარჯი, რომელიც საჭირო იქნება ინვენტარიზაციისათვის. კი ბატონო, და ასევე ბოლოს მინდა გკითხოთ, არსებული მწვანე საფარიდან ძალიან ბევრი საუბრობენ ექსპერტები იმაზე, რომ ძალიან ბევრი ხედავადებულია, ძალიან დიდი პრობლემები არსებობს ამ კუთხით დედაქალაქში და ის საჭიროებს კონკრეტულ მოვლაპატრონობას. თუ არის დაგეგმილი, თუ არის ბიუჯეტში ამმართველობით ჩადებული თანხები, რომ არსებული მწვანე საფარის შენარჩუნება მოხერხდეს და ის არ იქნას განადგურებული. რა თქმა უნდა, ჩვენ უკვე ეს მიმდინარე პროცესია, ჩვენ უკვე დავიწყეთ კონკრეტული ტერიტორიების შესწავლა, თუ რა დაავადებები გააჩნიათ კონკრეტულ ხელმცენარეებს, სხვადასხვა უბნებში აღნიშნული ხორციელდება კონტრაქტორის მეშვეობით, ასევე ჩვენ შესყიდული გვაქვს უკვე ფიტოსანიტარული ღონისძიებების მომსახურება, რომელსაც კონტრაქტორი განახორციელებს იმ კვლევის შედეგად, რომელსაც სწორედ ეს კონტრაქტორი წარმოადგენს. რომელ ტერიტორიებზე მიდის მუშაობა? მთელი ქალაქის მასშტაბით მიმდინარეობს გამოკვლევა იმ დაავადებული ხეებისა, რომელიც არის ასევე ტყის მასივებში არსებული დაავადებული ხეებისა, რათა არ გავრცელდეს ის კონკრეტული დაავადებები და მალევე იქნას აღმოფხვრილი, რათა გადავარჩინოთ დანარჩენი ჯანსაღი ნაწილი. ძალიან დიდი მადლობა, მინდა რომ ოპტიმისტი ვიყო მეც და შემოგიერთოთ იმაში, რომ 4 წლის შემდგომ მაინც მიიღეთ
იღებს თბილისი ევროპასთან გათანაბრებულ ყოველ შემთხვევაში რეკომენდაციით მოცემულ ნორმებთან ავალთ და მდგომარეობა გაუმჯობესდება, რადგანაც საკმაოდ გაუარესებულია მდგომარეობა როგორც ჰაერის დაბინძურებით, ასევე დაავადებების კუთხით. ვხედავთ ყოველდღიურად როგორ იჩეხება ხეების სხვადასხვა მშენებლობის გამო და ასე შემდგომ და იმედია ეს ყველაფერი შეიცვლება. გიგა გიგაშვილი პასუხობდა ჩვენს შეკითხვებს, თბილისის მერიის გარემოს დაცვის საქალაქო სამსახურის უფროსი. მადლობა თათიას, მადლობა თბილისის მერიას თანამშრომლობისათვის და კითხვებზე პასუხისათვის. გამწვანების თემა იქნება დღეს ანალიტიკაში ასევე ერთ-ერთი საკითხი, რომელზეც ელენე კვანჭილაშვილთან ერთად ჩვენი ჟურნალისტები ისაუბრებენ. აუცილებლად უნდა დაელოდოთ 3 საათს და ანალიტიკის დღევანდელ ეთერს ჩვენ საქმიანი დილაში ახლა სარეკლამო პაუზაზე გვაქვს და სულ რამდენიმე წუთში დაგიბრუნდებით. ამინდის პროგნოზის სპონსორია SEU დეველოპმენტი. ამინდის პროგნოზის სპონსორია SEU დეველოპმენტი. რეკლამის შემდეგ წიგნის დროა საქმიან დილაში და დღეს ძალიან საინტერესო თემა და სტუმარი იქნება ნინია მაჭერაშვილის და დათო გორგილაძის ამ რუბრიკაში. შექმნა თუ არა სამყარო ღმერთმა ამ კითხვაზე პასუხს არ ვიცი პოვიან თუ არა, მაგრამ ამ კითხვის პასუხის მაძიებელზე აუცილებლად ვილაპარაკებთ. ნინია დათო მოგესალმებით და გითხოვთ დროს. დილამშვიდობის ანა, ამ რუბრიკის მომზადებისკენ ერთი ყველასთვის ცნობილი მეცნიერის გარდაცვალება მგვიბისგა. სამწუხაროდ ისე მოხდა, რომ მე სტივენ ჰოკინგის არც ერთი წიგნი და არც ერთი სტატია არ წამიგითხავს. ყოველთვის მიმაჩნდა, რომ სამეცნიერო ლიტერატურა, როგორც ამბობენ, ჩემი არ იყო. არ ვიცი ნინიასთვის როგორ იქნება, მაგრამ პირადად ჩემთვის დღევანდელი გადაცემა გამოწვევაცაა. დღევანდებმა სტუმარმა უნდა დამარწმუნოს, რომ სამეცნიერო ლიტერატურა ისეთივე საინტერესო შეიძლება იყოს ჩემთვის, როგორც მხატვრულია. დილამშვიდობისა, როგორც დათომ თქვა, დღეს სტივენ ჰოკინგზე ვსაუბრობთ. ადამიანზე, რომელმაც მეცნიერების რთული ენა ყველასთვის გასაგები და ხელმისაწვდომი გახადა. საქართველოში სტივენ ჰოკინგის სახელი ბევრად წინ უსწრებს მის წიგნებს. ჩვენთან მას უდიდეს მეცნიერად აღიარებენ, უნახავთ მისი ცხოვრების შესახებ გადაღებული ფილმები. ოსკარით დაჯილდოების ცერემონიალზე გულშემატკივრობდნენ მისი როლის შემსრულებელ მსახიობ ედი რედმეინს და ასე შემდეგ. მაგრამ კითხულობენ თუ არა მის წიგნებს, იყენებენ თუ არა შესაძლებლობას, რომელიც მან მკითხველს მისცა მარტივად გაიგონ რთული მეცნიერების შესახებ, რამდენად პოპულარულია სამეცნიერო ლიტერატურა საქართველოში და ზოგადად არის თუ არა ხელმისაწვდომი ის ქართულ ენაზე. ყველა რთულ კითხვაზე მარტივი პასუხების მიზაღებად პირვანდელი პროფესიით ფიზიკოსი, შემდეგ ეკონომისტი, ამჟამად ეროვნული ბანკის პრეზიდენტის მრჩეველი, მოაზროვნე და საქართველოში ალბათ ერთ-ერთი ყველაზე ნაკითხი. ხო, განათლებული სხვა არ მიყვარს ხოლმე. ერთ-ერთი ყველაზე ნაკითხი ადამიანი გიორგი ბაქრაძე მოვიწვიეთ, რომელიც უკვე სტუდიაშია და რამდენიმე წამში მასთან ერთად განვაგრძობთ საუბარს. დილამშვიდობის, დიდი მადლობა. დილამშვიდობის, მადლობა თქვენ. როგვეწია ესე ადრიანად. მოდი დავიწყოთ ძალიან ზოგადად, ხო?
რომ უამბოთ იმ მაყურებელს, ვინც მაინც არ იცის, ვინ იყო ჰოკინგი, რაც აკეთებდა ეს კაცი, რას წარმოადგენდა, რაზე მუშაობდა. ჰოკინგი ალბათ ყველაზე უფრო ცნობილი მეცნიერი არის არამეცნიერულ სფეროებში, ხო? ძირითადად თავისი დაავადების გამო, რომელმაც ეს საკულტო ფიგურა შექმნა მისგან, ადამიანი, რომელსაც ახალგაზრდობაში შეეყარა ეს ამიოტროფიული ლატერალური სკლეროზი, აგრეთვე წოდებული ლუ გეჰრიგის დაავადება და მიუხედავად იმისა, რომ ამ დაავადების მქონე ხალხი 2-3 წელს ცხოვრობს მხოლოდ, მან იცხოვრა ბევრად მეტი. და არათუ განქორწინებაც მოახერხა, შვილებიც განქორწინებაც მოახერხა, მეორე ცოლიც მოიყვანა და შვილებიც ყავს, მე თუ არ ვცდები. ხო, ანუ ადამიანი, რომელიც პირველ რიგში ალბათ ყველა საინტერესო არის ის, რომ აი ამ დაავადებამ, რომელმაც საბოლოო ჯამში აბსოლუტურად უძლური და უძრავი დატოვა, არ შეცვალა მის ცხოვრებაში თითქმის არაფერი გარდა იმისა, რომ ფიზიკური პრობლემა შეუქმნა, ის აგრძელებდა სტატიების წერას, აგრძელებდა კვლევებს, მუშაობდა როგორც პროფესორი, ბოლოს რამდენიც მე ვიცი, მხოლოდ ნეკათითი უმუშავებდა, რომელთაც აკეთებდა პრაქტიკულად ყველაფერს, საბედნიეროდ ის უზრუნველყვეს შესაბამისი ტექნოლოგიებით, მაგრამ მიუხედავად ამისა ის დარჩა მეცნიერი და ალბათ ერთ-ერთი დიდი უცნაურობა არის ის, რომ მას არ შეხვდა ნობელის პრემია წილად. შეიძლება იმიტომაც, რომ ნობელის კომიტეტისთვის ის ძალიან პოპულარსკლავი იყო. ხო, ზედმეტად ცნობილი იყო. ის მონაწილეობდა ფილმებში, მასი ჯერ კიდევ Star Trek-ში მიიღო მონაწილეობა, დიდი აფეთქების თეორიაში სერიალში რამდენჯერმე მიიღო და ანუ ძალიან ისეთი ღია პიროვნება იყო, მიუხედავად იმისა, რომ სფეროებში მუშაობდა ჩვეულებრივი ადამიანისთვის საკმაოდ რთული გასაგები არის. ანუ ერთადერთი რაც თქვა ხალხმა იცის არის, რომ შავხრელებზე მუშაობდა, მაგრამ გაცილებით უფრო ღრმა და გაცილებით უფრო მეტია გაკეთებული, ვიდრე უბრალოდ ის, რაც ზოგადად არის ცნობილი, ხო, ის მუშაობდა შავხრელზე, სინგულარობებზე და კვანტურ მექანიკაში. გიორგი, შემდეგ კითხვას დაგისვამ, ძალიან ბევრ მეცნიერს თავის ნაფიქრი გადმოაქვს ფურცელზე და მე იმას ავრცელებს მსოფლიოში, რითია გამორჩეული მათგან სტივენ ჰოკინგი? რითი იყო გამორჩეული? ხო, ჰოკინგი არ არის, რა თქმა უნდა, ერთადერთი მეცნიერი, ვინც პოპულარული ენით გადმოსცემდა თავის ნაშრომებს და ზოგადად ცდილობდა თავისი სფერო გაეცნო ფართო მასებისთვის, ასე ვთქვათ, მაგრამ მისი წიგნი, ალბათ ყველა ცნობილი მის წიგნი დროის მოკლე ისტორია, ძალიან კარგი მაგალითი არის იმისა, თუ როგორ შეიძლება აუხსნა ადამიანს, რომელსაც საერთოდ წარმოქმნა არ აქვს რა არის ფიზიკა, აუხსნა კოსმოლოგიის საწყისები საბოლოო ჯამში და არ მახსოვს ვის რომელ მეცნიერს აქვს ნათქვამი, მაგრამ ფრაზა არის ეს, რომ თუ 8 წლის ბავშვს ვერ აუხსნი, რას აკეთებო, შენ არ ხარ ნამდვილი მეცნიერი. დაახლოებით ასე. და მე მგონია, რომ ჰოკინგმა ამას მიაღწია ეს ძალიან მარტივი ენით ხსნიდა ერთ-ერთი სარეკლამო სლოგანივით კი არა, ანუ ის რითაც სადა მიეზიდა მკითხველი არის ის, რომ ერთადერთი ფორმულა არის თელ ამ ჩემს წიგნშიო, რომელიც არის არის mc კვადრატი. ხო, აინშტაინის ნობელი ფორმა. და პრინციპში, ანუ ვინც ამ წიგნს კითხულობს, ახლა რა თქმა უნდა ის ადამიანი ვერ გახდება ფიზიკოსი, ანუ მაგრამ სამეცნიერო პოპულარული წიგნების როლი ეს არც არის. როლი არის დააინტერესოს და ამას ჰოკინგი თავის წიგნში დააკარგა ახლა. მაგაზე მინდა რომ ჩაგიკითხო ასე ვთქვათ. რისი ინტერესის დასაკმაყოფილებლად უნდა მივმართო ჰოკინგის წიგნებს? აი რა უნდა დამაინტერესოს, რა სფერომ, ფიზიკის რა მიმართულებამ, რომ მივიღო ამაზე პასუხი. რა კითხვებზე მივიღე პასუხს ჰოკინგის ან სტატიების ან წიგნების საკითხი? სტატიები პოპულარული რამდენიც მეცნიერებს არ არის, ძირითადად სამეცნიერო არის და ანუ შესაბამისად რთული არის. რაც შეეხება მის წიგნებს, რომლებიც ნაწილი დაწერა მარტომ და ნაწილი ძალიან საინტერესო ფიზიკოსთან ლეონარდ ლოდინოვთან ერთად, ეს არის პასუხები იმაზე, ვის საინტერესებს, საიდან მოდის სამყარო, მისი წიგნი მაგალითად ლოდინოვთან დიდი დიზაინი არის სტელობა და საბოთოს ის, რომ ჩვენ მაგალითად ის ამბობს, რომ ჩვენ ვერ დავამტკიცებთ ვერასდროს ღმერთი არ არსებობს, მაგრამ ჩვენ შეგვიძლია ვთქვათ, რომ
იმ თეორიებს რაც ჩვენ დღეს გვაქვს, ის რომელიც ხსნიან საიდან მოდის სამყარო, დღევანდელი სამყარო, იმას ღმერთი არ სჭირდება. შეიძლება სადღაც არის, მაგრამ ახსნა ამ ყველაფრის შეიძლება ღმერთის ჰიპოთეზის გარეშეც. ამიტომ თუ ჩვენ გვაინტერესებს საიდან მოდის სამყარო, როგორ შეიქმნა, რა არის დიდი აბეთქება, რა არის კოსმოლოგია, შავი ხვრელები და ამ შემდეგ როგორც ცდილობს ფიზიკა გააერთიანოს ეს ყველაფერი გრავიტაციაც და კვანტური მექანიკაც და ზოგადად ესეთი ფუნდამენტური საკითხები სამყაროს შექმნაში უნდა წაიკითხოს ჰოკინგის წიგნები. გიორგი, რა ხდება იმ შემთხვევაში, როცა ადამიანებს საქართველოში არ შეუძლიათ ინგლისურად კითხვა? როგორ შეიძლება მათ ისინი რომ გაეცნონ სტივენის წიგნებს და რა შესაძლებლობები აქვთ ამით? მე მგონი რაღაცეები, მე მგონი დროის მოკლე ისტორია ნათარგმნია, მე სამწუხაროდ არ მე როგორც ზუსტად ვაღიარე. ხო, მე ქართულად არ მაქვს საკითხული რომ მოგატყოთ, მაგრამ ნათარგმნი არის. ნელ-ნელა მე მგონი საქართველოში გაიზრდება ზოგადად პოპულარული სამეცნიერო პოპულარული ლიტერატურის სადმე ინტერესი. საკეთ მივდიოდი ამ შეკითხვით. ხო, მე მგონია რომ ნელ-ნელა მივდივართ, არის სტელობები, მაგალითად ითარგმნოს რაღაცა ვიდეო კლიპები Facebook-ზე არის, ჩემი მეგობრების ჯგუფი არის, Facebook-ი, რომელიც თარგმნიან კლიპებს, სუბტიტრებს ადებენ და თქვათ არა მარტო ჰოკინგი, ჰოკინგის ვიდეო კლიპები იმდენ საინტერესო არ არის, სინთეზირებული ხმის გამო, მაგრამ არიან სხვა მეცნიერები, რომლებიც არა მარტო წიგნად, არამედ ვიდეო მასალითად გადმოსცემენ პოპულარულ ენაზე თავის თეორიებს და ზოგადად ყვებიან მეცნიერების შესახებ. ამიტომ მე მგონი ეს ძალიან საინტერესო თემაა ზოგადად. კიდევ ერთი კითხვა მაქვს, რომელიც სალსახად შეიძლება იდეის სტილშიც წავიდეს, რა სიტყვით სასკოლო ასაკის ბავშვებზე, რომლებსაც ვთქვათ თქვენ როგორც უწოდებდით, ჰუმანიტარები არიან და დიდად ვერ ინტერესდებიან ტექნიკური საქმეებით. იქნებ საინტერესო მათთვის, რომ ეს ყველაფერი, საბაზისო განათლება ამ მიმართულებით, ჰოკინგის სტატიებით და წიგნებით დაიწყონ ღირს ეს მცდელობა სკოლების მხრიდან თუ არა? რო შევავსო შეკითხვა, შესაძლებელია თუ არა, მაგალითად, პირობითად ჰოკინგის ტექსტებით ან სხვა მეცნიერების ტექსტებით, რომლებიც სამეცნიერო პოპულარულ ენაზე წერენ, ჰუმანიტარმა მოსწავლემ შეიყვაროს პირობითად ფიზიკა. კი, რა თქმა უნდა, შეიძლება. ძალიან ბევრი რამე რა თქმა უნდა დამოკიდებულია მასწავლებელზეც, ხო? იმიტომ რომ მოსწავლეებისთვის ძირითადი წყარო ინფორმაციის ამა თუ იმ საგანზე არის შესაბამისი საგნის მასწავლებელი. მაგრამ თუ მასწავლებელი კარგია და მასწავლებელს უყვარს თავის საგანი, მე მგონი მაგან უნდა სცადოს უფრო მეტი მიაწოდოს ბავშვებს ვიდრე ფიზიკის წიგნში წერია და ეგ ზოგადად ძალიან მნიშვნელოვანი არის არა მარტო ფიზიკაში, არამედ ნებისმიერ მეცნიერებაში, რომ ბავშვები ან სტუდენტები, რომლებიც პირველად ხვდებიან ამა თუ იმ საგანს და ეს არის პირველი შეხვედრა დაფუძნებული რაღაცა მშრალ ფორმულებზე და გრაფიკებზე და რაღაცებზე, მათთვის შედარებით უინტერესო არის. ამიტომ რაღაცა თვალსაზრისით სამეცნიერო პოპულარული ლიტერატურა ძალიან დიდ როლს უნდა თამაშობდეს, მე მგონი. რა თქმა უნდა, იქ არის გასათვალისწინებელი სირთულეები, იმიტომ რომ რაღაცა გარკვეული მცირე ბაგაჟი მაინც არის საჭირო მანამ სანამ ჰოკინგს დაიკითხავ. დიდი არა, არაფერისთი არ არის, მაგრამ მე მგონი რომ მასწავლებლებს შეუძლიათ ეს მიაწოდონ ინფორმაცია. კი, და კარგად შეუძლიათ ეს გამოიყენონ ნამდვილად. ხო, მაგრამ როგორ ფიქრობ, თავად მასწავლებლებში რამდენად პოპულარულია ჰოკინგი თვითონ თავად მასწავლებლებისთვის არის ის ასე ვთქვათ პროფესიული ლიტერატურაზე შეიძლება ვიკითხოთ, იმიტომ რომ მათთვის ცალსახად პროფესიული ლიტერატურის წრეში შეგვიძლია განვიხილოთ. არა მარტო ეს ავტორი. მე არ ვიცი ვთქვათ ფიზიკის მასწავლებლებზე ვერ ვიყავ, მაგრამ მე როგორც ეკონომისტმა შემიძლია ვთქვა, რომ მე ძალიან მიყვარს და ძალიან ხშირად ვკითხულობ პოპულარულ წიგნებს ეკონომიკაზე, რომელიც ძალიან ბევრი არის. სამწუხაროდ ქართულად არ არის და ინგლისურად არის, ქართულად ჯერ არ თარგმნილა, მაგრამ ძალიან ბევრი არის წიგნი, რომელიც ფორმულების და მოთხოვნა მიწოდების მრუდების და იმის გარეშე ძალიან კარგად ყვება იმის შესახებ თუ რა არის ეკონომიკა და სხვადასხვა სფეროები ეკონომიკაში. ამიტომ და ჩემთვის მათ შორის როგორც პროფესიონალი ეკონომისტისთვის ეს წიგნები მაინც საინტერესო არის, იმიტომ რომ იქაც არის ბევრი საინტერესო და
ახალი ჩემთვის, ან დანახული არის თქვა რაღაცა ასპექტები ეკონომიკისა, რომელზეც მე არ მიფიქრე. ამიტომ მე დარწმუნებული ვარ, რომ ანალოგიურად ფიზიკის მასწავლებლებისთვის ან ფიზიკის ლექტორებისთვის სამეცნიერო პოპულარული წიგნები და ჰოკინგის წიგნებიც იმავე როლს შეასრულებენ, იმიტომ რომ ჰოკინგი მაინც ჰოკინგია და რადგანაც შანსი მოგვეცა, მოდი უნდა გამოვიყენოთ ეს შანსი. კიდევ რომელ ავტორებს ურჩევდი მაყურებელს გარდა ჰოკინგისა, რომლებიც ესე ძალიან მარტივიანით ახსნიან ისეთ რაღაცებს, რაც ერთ შეხედვით რთულად გვეჩვენება. ნუ ეს ლეონარდ ლოდინოვის წიგნები არის ძალიან საინტერესო, რომელიც თვითონ ცალკე დაწერა და ბევრ სფეროს ეხება, არა მხოლოდ ფიზიკას. არის ძალიან საინტერესო ავტორი სემ კინი, რომელიც კიდევ უფრო ფართო სფეროების პოპულარიზაციას ახდენა, მაგას აღწინები ქიმიაზე, გენეტიკაზე, ანუ ბევრად უფრო ისა. ძალიან ბევრი არის კარგი წიგნი ეკონომიკაზე, მაინც ეკონომიკისკენ მივიწევ ის. კი. მაგრამ ანუ ბევრი არის სინამდვილეში მართლა არის იენ სტუარტი, რომელიც მათემატიკაზე წერს ძალიან საინტერესოდ, მათ შორის აი რამდენიმე წლის წინ თუ გახსოვს გრიგორი პერელმანი იყო ეს უცნაური მათემატიკოსი, რომელმაც მიიღო პრიზი და მერკაცშვილმა არ იცოდა რა არის ეს პუანკარის ჰიპოთეზა და შემდეგ ამაზე აქვს წიგნები. ანუ ძალიან მარტივი ენით ხსნის სტუარტი აი მათემატიკის აუხსნელ პრობლემებს ზოგადად მათემატიკის ისტორიაზე და შემდეგ ბევრი არის, ძალიან ბევრი არის კარგი წიგნი. სად ეძებოს ეს რესურსი მკითხველმა? ალბათ ინტერნეტში. ანუ ინტერნეტში თავისთავად. ინტერნეტში რამდენადაც ხვდები ეს ქართულად თარგმნილი არ უნდა იყოს. სამწუხაროდ არ არის და მე იმედი მაქვს, რომ ჩვენი გამომცემლობები დაინტერესდებიან ამითი და პრინციპში შეიძლება ანუ სადაც ჰოკინგი ითარგმნა შეიძლება ვთქვათ მუშაობა აი ამ თემატიკაზე და შერჩევა იმ წიგნების რაც შესაძლოა საინტერესო იყოს, მაგრამ ამ ეტაპზე ინტერნეტში წიგნების ყიდვა შეიძლება Amazon-ზე ცოტა გამხელების და უფასო ცოტა გამხელების და კი ეგეც შეიძლება, თუმცა მე არ ვიტყვი სად. და ზოგადად ნეცი ინტერნეტი ძალიან კარგი წყაროა და გიორგი ბოლო კითხოს დაგისვამ ყველას ძალიან გული დაგვსვლა სტივენის გარდაცვალების გამო ქართულმა Facebook სამყარომ გამოიგლოვა ღირსეულად ეს ადამიანი და თქვენ როგორ ფიქრობთ ის რომ დღეს სოციალი ყოფილიყო კიდე სადამდე მივიდოდა ნუ რა იქნებოდა მისი ყველაზე დიდი აღმოჩენა რას ელოდით თქვენ პირადად მისგან და რა გეგონათ რომ მოსალოდნელი ხო ეგ ცოტა რთული არის მე მის სამეცნიერო მიღწევებს თავი დავანებოთ ყველაზე ისეთი წმინდა გრაალი ნებისმიერი ფიზიკოსთვის რომელიც ამ სფეროში მუშაობს არის გაერთიანებული თეორია, ყველაფრის თეორია. და კარგი იქნებოდა რომ ჰოკინგს მიეღწია, მაგრამ თუმცა თვითონაც ამ სფეროში შეიძლება ეს თეორია არც არსებობს. შეიძლება ჩვენ არ გვაქვს საერთო თეორია რომელიც ხსნის ყველაფერს ატომებიდან პლანეტებამდე და ვარსკვლავებამდე. მაგრამ ერთი რაც მე ძალიან მინდოდა და რაც სამწუხაროდ სტივენს რაშიც არ გაუმართლა არის ის რომ მას უნდოდა გზავრობა კოსმოსური ხომალდით და პირველი იყო იმათ სიაში ვინც ესე იგი დაიბევა ადგილი ამ კომერციულ ფრენებში და ჯერჯერობით ეს კომერციული ფრენები არ არსებობდა. ზოგადად ანუ არა მარტო მარსისკენ, არამედ ეს რიჩარდ ბრენსონმა დააპირა თავიდან თუ აქ კომერციული სინ და პირველი მე მგონი სუსუ პირველი ჰოკინგი ჩაეწერა და ძალიან გულდასაწყვეტია რომ მან ვერ შეძლო. მან იგზნო რა არის უწონება ის იყო შესაბამის ხომალდში იფრინა და ძალიან ბედნიერი ხო ფოტოები ყველა მიცის, მაგრამ აი ესეც რო ყოფილიყო, შეიძლება გაცილებით უფრო მეტად შემოვნებოდა ეს ვიდრე ნობელის პრემია, რომელიც ასევე არ მიიღია. ძალიან დიდი მადლობა. საინტერესო სტუმრობა. ბევრ საინტერესო შეკითხვაზე მივიღეთ პასუხი, დარწმუნებული ვარ რომ მაყურებელმაც. დიდი მადლობა გიორგი ბაქრაძეს ამ განათლებისთვის, ამ ცოდნის გაზიარებისთვის. ჩვენ შევხვდებით ერთმანეთს შემდეგ წიგნის დროში. მადლობა ნინია მაჯავაშვილს და გორგილაძეს აი ამ ძალიან საინტერესო თემისთვის რა თქმა უნდა გიორგი ბაქრაძის საინტერესო საუბრისათვის. წიგნის დროს შემდეგ დრო არის უკვე სარეკლამო პაუზზე გავიდეთ, დაგიბრუნდებით ძალიან მალე უკვე ნინი ლონგურაშვილთან ერთად და ვისაუბრებთ ელექტრომობილებზე, მისი პარკირების პრობლემებზე დედაქალაქში და არა მხოლოდ.
რეკლამის შემდეგ საქმიანი დილით ბრუნდებით პირდაპირ ეთერში. ჩვენს მაყურებელს დავუთხრა, რომ სულ რამდენიმე წუთში ველოდებით პრემიერ-მინისტრის განცხადებას სახელმწიფო კანცელარიიდან, რომელსაც პირდაპირ ეთერში შემოგთავაზებთ. თუმცა იქამდე წინასწარი გეგმით გათვალისწინებული შემდეგი სტუმარი და თემა. საგადასახადო სისტემა საქართველოში ელექტრომობილების შეძენებს შეღავაც უკეთებს და ელექტრომობილების გამბაჟება უფასოა. ადმინისტრაციული უწყებები ცდილობენ, რომ გარემოზე მავნე ზემოქმედების შესამცირებლად გადაადგილებისთვის ტრადიციული შიდა წვის ძრავიანი ავტომობილები ელექტრომობილებით თავადაც ჩაანაცვლოთ. სულ ახლახანს ტენდერი მაგალითად თბილისის მერიამ გამოაცხადა. ელექტრომობილები მთელი მსოფლიოსათვის სულ რამდენიმე წლის წინანდელი სიახლეა და შესაბამისად მისი მფლობელები ისედაც ბევრი გამოწვევის წინაშე არიან. საქართველოში აღმოჩნდა, რომ გამონაკლისები საყოფაცხოვრებო დონეზეც გვაქვს. მიუხედავად იმისა, რომ თბილისის მერიამ ელექტრომობილებზე, ავტომობილებზე პარკირების გადასახადი გააუქმა, ესეც ერთგვარი წახალისებაა. აღმოჩნდა, რომ გადასახადი ხშირად ვერც ვერაფერია შეღავათისათვის. ამ თემას აუცილებლად დაუბრუნდებით. ახლა პრემიერ-მინისტრის პრესკონფერენციას გთავაზობთ სახელმწიფო კანცელარიიდან. რეგიონული პროექტები მახსოვს კარგი ხანი დამჭირდა მისი საჯარო სამსახურში წამოსვლაზე დაყოლიერისთვის. და მაშინვე ამბობდა ის, რომ ის საკუთარ თავს ძელადიან პერსპექტივაში ვერ ხედავდა საჯარო სექტორში. გამომდინარე იქიდან, რომ იმას 20 წელია ვიცნობ და ყოველთვის იყო კერძო სექტორში. რამდენიმე დღისი მან მომართა თხოვნით კერძო სექტორში დაბრუნების თაობაზე. მე ასევე დამჭირდა რამდენიმე დღე, რომ განმარტოებინა დარჩენაზე, ამგვარად უკვე ვეღარ შევძელი, ამიტომ მომიწია მისი თხოვნით დაკმაყოფილება. მინდა თქვა, რომ ზურა ყოველთვის სადაც მუშაობდა და მე მას დიდი ხანია ვიცნობ, იყო გამორჩეულად ეფექტური მენეჯერი. ის ყოველთვის იყო ბიუროკრატიის წინააღმდეგი და შედეგებზე ორიენტირებული ადამიანი და მან დაადასტურა საკუთარი მუშაობითაც მთავრობაში, მათ შორის ძალიან მნიშვნელოვან თანამდებობაზე, რაც გახლავთ რეგიონული განვითარებისა და ინფრასტრუქტურის მინისტრის თანამდებობა, სადაც მან 4-ხუთიანი გეგმის ერთ-ერთ უმნიშვნელოვანეს მიმართულებაში, სიცივი განვითარების კომპონენტში სერიოზული პროგრესი აჩვენა. დაწებულია ძალიან მნიშვნელოვანი პროექტები, როგორც არის რიკოთის მონაკვეთის პროექტი, როგორც არის ქუთაისიდან აბასთუმანთან შემაერთებელი გზა, ეს გახლავთ ასევე დაპროექტებულია და მალე დაიწყება ქუთაისისა და სვანეთის შემაერთებელი გზა, ასევე ზემო იმერეთისა და რაჭის შემაერთებელი გზა, წყალმომარაგების პროექტებში 300,000-მდე ადამიანის საცხოვრებელი პირობები გაუმჯობესდა მის მიერ განხორციელებული პროექტების შედეგად, ასე რომ მე მინდა მას დიდი მადლობა გადავუხადო გაწეული სამუშაოსთვის და წარმატება უსურვო მის შემდგომ საქმიანობაში, სადაც ის დარწმუნებული ვარ, წარმატებული იქნება. მინდა ამ თანამდებობაზე, რეგიონული განვითარებისა და ინფრასტრუქტურის მინისტრის თანამდებობაზე წარმოგიდგინოთ მაია ცკიტიშვილის კანდიდატურა. მაია გახლდათ მთავრობის ადმინისტრაციის უფროსი 2012 წლიდან დღემდე, ძალიან წარმატებული უფროსი. ჩემთვის არ არის მარტივი ამ გადაწყვეტილების მიღება, ასევე იმიტომ, რომ ვფიქრობ, რომ მთავრობის ადმინისტრაციაში ის საქმე, რომელსაც და ის მოცულობა საქმის, რომელსაც მაია ძალიან წარმატებით უძღვებოდა, ასევე რთული შესავსები იქნება ამ პოზიციაზე ისეთი ადამიანის მოძებნა, რომელიც ასეთივე წარმატებით გაუძღვება ძალიან მნიშვნელოვან საქმეს, მაგრამ რეგიონული განვითარების და ინფრასტრუქტურის მინისტრის თანამდებობა იმდენად მნიშვნელოვანია, რომ მე მიწევს ამ გადაწყვეტილების მიღება და დარწმუნებული ვარ, რომ მაია იქნება ძალიან წარმატებული მინისტრი, დარწმუნებული ვარ, რომ სიცივი განვითარების მიმართულებით ჩვენ კიდევ ვნახავთ ძალიან დიდ წარმატებებს. მე მინდა მაიას უსურვო წარმატება ამ ახალ თანამდებობაზე და დარწმუნებული ვარ მის წარმატებაში. ასევე მინდა ორიოდე სიტყვით შევეხო იმ პოლიტიკურ მithქმა-მოთქმას, რომელსაც ადგილი ჰქონდა გასული დღეების განმავლობაში, განსაკუთრებით გუშინ, ამ ცვლილების თაობაზე გაჟონა ინფორმაცია და რანაირი ისტორია აღარ მოვისმინეთ. მოგეხსენებათ, რომ ინფრასტრუქტურის სამინისტრო ატარებს სხვადასხვა ტენდერებს და არაერთი კომპანია მონაწილეობს ამ ტენდერებში და ბუნებრივია, რომ ყველა კერძო სექტორის სუბიექტი ვერ იქნება ერთნაირად ბედნიერი და კმაყოფილი და ისინი
სხვადასხვა პოლიტიკური საშუალებებით, მათ შორის ჩვენ ვნახეთ ეგრეთ წოდებული ოპოზიციონერები, რომლებიც კონკრეტულ კომპანიებს ლობირებდნენ გუშინ, იყვნენ აყოლილი ამ მითქმა-მოთქმას და მინდა გითხრათ, რომ ამ პოლიტიკურ სპეკულაციებს აბსოლუტურად არანაირი საფუძველი არ გააჩნია, რაც მოგიყევით, ეს არის სიმართლე და ეს არის ის რეალობა, რომელიც დარწმუნებული ვარ, რომ ყველა ჩვენი მოქალაქისთვის არის ძალიან მნიშვნელოვანი. ასევე მინდა ძალიან მოსაწყენი რომ არ იყოს მთავრობის ადმინისტრაციაში ბრიფინგები, ორიოდე სიტყვით მინდა თქვა ასევე იმ ადამიანების საყურადღებოდ, რომლებიც ყვალყორნები დასტრიალებენ მთავრობის ადმინისტრაციის მე-11 სართულს და დაყენებული აქვს ტაიმერები პრემიერ კვირიკაშვილის გადადგომაზე. მინდა დავარწმუნო ისინი, რომ ეს ტაიმერი რამდენიმე წელი მინიმუმ არ დარეკავს, ამიტომ დაიშენონ, ესე ვთქვათ, მე მათი საცოდაობით აღარა ვარ, გამოიძინონ კარგად, სანამ საქართველოს წინწავა. დიდი მადლობა. ეს იყო პირდაპირი ჩართვა სახელმწიფო კანცელარიიდან პრემიერ-მინისტრმა გიორგი კვირიკაშვილმა განცხადებით, რომელიც მან სულ რამდენიმე წუთის წინ გააკეთა. ზურაბ ალავიძე თანამდებობიდან გათავისუფლებლად გამოაცხადა მისივე განცხადების საფუძველზე, როგორც მან აღნიშნა, რამდენიმე დღის წინ მიმართა რეგიონული განვითარების და ინფრასტრუქტურის მინისტრმა თავად მინისტრის პორტფელის დატოვების შესახებ და როგორც კვირიკაშვილმა აღნიშნა, მის ადგილს იკავებს მაია ცქიტიშვილი, რომელიც 2012 წლიდან სახელმწიფო კანცელარიაში მუშაობდა. ამ თემაზე უცლად გადაცემის დასაწყისშივე ვისაუბრეთ, სრულებები მედიისათვის ცნობილი ჯერ კიდევ გუშინ საღამოს გახდა, თუმცა მნიშვნელოვანი იყო ალბათ ის განცხადებაც, რომელიც პრემიერ-მინისტრმა საკუთარი თანამდებობაზე ყოფნის ან წასვლის შესახებ გააკეთა. მან თქვა, რომ რამდენიმე წლის განმავლობაში ის არ გეგმავს პრემიერ-მინისტრის პოსტი დატოვოს. ეს იყო კანცელარიიდან ჩართვა და ინფორმაცია, რომელიც პრემიერ-მინისტრმა გიორგი კვირიკაშვილმა გაგვაცნო. ახლა კი გეგმა, რომელსაც მივყვებოდით საქმიანი დილის მაყურებლებისათვის, ძალიან საინტერესო თემატიკა, ელექტრომობილებზე ვსაუბრობთ და სიუჟეტი მინდა შემოგთავაზოთ იმ პრობლემაზე, რომელსაც ელექტრომობილების მფლობელები დედაქალაქში პარკირების მიმართულებით აწყდებიან. ვისაუბრებთ სტუმართან ერთად ამ საკითხზეც, თუმცა იქამდე ნინო ლონგრაშვილის მომზადებული სიუჟეტი ვნახოთ. გიორგი მშვენიერაძემ ელექტრომობილის ყიდვა მას შემდეგ გადაწყვიტა, როცა მისი ფილტვებისთვის და ცხვირისთვის სუნთქვა შეუძლებელი გახდა. ძველი ავტომობილის გაყიდვით ის საკუთარ ბიუჯეტსაც ზოგავს და დაბინძურებულ ჰაერსაც გაწმენდაში ეხმარება. სანამ გაყიდვის გადაწყვეტილებას მიიღებდა, ჯერ ინტერნეტში მოიწია ინფორმაცია. სამწუხაროდ, ეს ყველაფერი ისეთი მარტივი არ აღმოჩნდა, როგორც ელოდა. განსაკუთრებული ყურადღება სახელმწიფოს მხრიდან მხარდამჭერ პროგრამაზე გაამახვილა. ისეთი, როგორც ელექტრომობილების ავტოსადგომია. მაგალითად, ავიღოთ პარკირება, ხო? რაღაც თითქოს და გვაქვს დეკლარირებული, რომ თბილისში პარკირება ელექტროავტომობილების არის უფასო, მაგრამ ისეთი გართულებული პროცედურაა იმისთვის, რომ ამ უფასო პარკირებით ისარგებლო, ფაქტობრივად გირჩევნია, რომ ის 25 ან 50 ლარი 6 თვეში ან წელიწადში გადაიხადო და ისე გააკეთო. წარმოგიდგენთ, რაღაც გადაიღოთ მანქანის პასპორტის ასლი, თქვენი პირადობის მოწვევის ასლი, შემდგომ მიხვიდეთ მერიაში, მიიტანოთ ეს განცხადება, შემდგომ მერია გადააგზავნოს საქალაქო სამსახურში, რომელსაც უფლება აქვს დამატებით მოგთხოვოთ დოკუმენტების წარდგენა. შემდგომ ამის განიხილავს და როცა განიხილავს და დაასრულებს, 2 დღეში გაცნობებს პასუხს. და აცნობებს თქვათ მომსახურე კომპანიასაც city park-საც. პარკირების საფასურის გადახდისგან გათავისუფლება ეკოლოგიურად სუფთა ავტოტრანსპორტის იმპორტის წასახალისებლად გადადგმული კიდევ ერთი ნაბიჯია. ეს განცხადება თბილისის მერიას ეკუთვნის, რომელიც 2017 წლის 20 იანვრით თარიღდება. დღეს პარკირება უფასოა, თუმცა რთულად მისაღწევი. რიგ პრობლემებზე, რომლებსაც ელექტრომობილების მეპატრონეები აწყდებიან, გიორგი მშვენიერაძემ ჩვენთან ღიად ისაუბრა. მეორე ეს არის ეგრეთ წოდებული ავტოსატენები, რომელიც არის ავტომატენი აპარატები, რომლებიც 25-მდეა თბილისში დაახლოებით, ისპეისია კომპანია, რომელიც ამას ამონტაჟებს, თუმცა არ არის ქალაქში არც ერთი სწრაფი სატენი, ავტომატენი. ანუ იმისთვის, რომ თქვა ავტომობილი გიჯდება, აკუმულატორი და გინდა რომ მალე ისარგებლო, არის შეუძლებელი. ისინი, რომლებიც არის ეგრეთ წოდებული შედარებით ხანგრძლივი, რომელსაც ჭირდება, აქ კიდე სხვა პრობლემას ვაწყდებით, როგორც არის მაგალითად პარკინგზე, სადაც ეს ავტოდამტენებია განთავსებული, ხშირად სხვა მანქანები გვხვდება, განსაკუთრებით როცა ესახება გასართობ ცენტრებს, ამოიცა თბილისის გალერეაში, რომ მიხვიდეთ, ორი ესეთი დამტენი არის განთავსებული, მაგრამ იქ ყოველთვის სხვა არაელექტროავტომობილი აყენია.
გარდა ამ პრობლემისა, კიდევ არის ერთი გასათვალისწინებელი პროცედურა. ელექტრომობილის მესაკუთრეებს თუ უნდათ, რომ ქალაქში ისე გადაადგილდნენ, რომ ავტომობილი შუაგზაში არ გაუჩერდეთ, თან უნდა იქონიონ სპეციალური კაბელი, იმისთვის რომ ავტომობილი დატენონ, რადგან თავად აპარატს ეს არ გააჩნია. ამიტომ ბევრად სწორი იქნება იყოს უფასოს ნაცვლად შესაძლებელია ფასიანი სერვისები, იმიტომ სერვისი დღეს უფასოა, აი აგერაც კიდევ ერთი მისამრიფი. იყოს ფასიანი, მაგრამ იყოს კომფორტული მოსახმარად, ვიდრე იყოს უფასო და იყოს უხარისხო. ეს როგორც ხშირად ხდება ხოლმე, ყველაფერი რაც უფასოა არ ვარგა. ესე რომ ამ შემთხვევაში ეს პრობლემა გვიდგას აქაც. თავისუფლად შეიძლება თქვა, რომ უფასო დიდი ალბათობით უხარისხოცაა. ჩვენ ამას ვერ ვიტყვით, მინიმუმ სანამ საკუთარი ელექტრომობილი არ გვეყოლება, მაგრამ რჩევებს ამ სფეროს განვითარებისთვის მხოლოდ მოსახლეობა კი არა, საჯარო მოხელეც არ აკლებს. საჯაროდ ყველას დასანახად თეიმურას მურღულიამ განათლების მინისტრის მოადგილემ შინაგან საქმეთა სამინისტრო სოციალურ ქსელში მონიშნა და რჩევაც იქიდან მისცა. კოლეგებო, უნგრეთში ელექტრომობილებს, მაგრამ არა ჰიბრიდებს განსხვავებული ნომრები აქვთ მწვანე ფონით. ასეთი მოდელი ხელს უწყობს უფასო პარკირების სპეციალურ ზონებში დაშვების და რიგი სხვა მწვანე ინიციატივების სტიმულირების პროექტების განხორციელებას. ტექნიკურად და ფინანსურად რთულად არ მესახება და იქნებ ჩვენც დავსტარტოთ. მას შემდეგ, რაც გიორგი მშვენიერაძეს ბოლომდე მოვუსმინეთ და ჩვენც გავერკვიეთ პრობლემაში, რომელსაც ელექტრომობილების მესაკუთრეები ყოველდღიურად აწყდებიან, საინტერესო იყო, რა პასუხი ჰქონდა თბილისის მერიის ტრანსპორტის საქალაქო სამსახურს. ამიტომაც საქმიანი დილა პირდაპირ მამუკა მუმლაძესთან მივიდა. სამწუხაროდ, ელექტრომობილით ჯერ ვერ. ეს წესი მომავალში მოგეხსენება ჩვენ ვფიქრობთ სისტემა უფრო დაიხვეწოს. ახალი სისტემები დაინერგოს და შესაბამისად უფრო შეიძლება გამარტივდეს, ანუ მოსვლას არ დაჭირდეს მოქალაქეს შემდგომში და აპლიკაციის მეშვეობით მიიღოს ეს უფლება. რაც შეეხება საპარკინგი ადგილებს, შესაბამისად აი ამ კუთხით რა თქმა უნდა იზრუნოს თვითონ პარკირების სიტი პარკის სამსახურმა, რომ თავისუფალი დახვდეს შესაბამისი ადგილი, თუმცა ამ კუთხით მოგეხსენებათ, რომ საერთოდ პრობლემა არის დედაქალაქში, ცოტა სხვა კუთხით არის სამუშაო, რაზეც მიმდინარეობს შესაბამისი კვლევა. ელექტროავტომობილი პირდაპირ პანაცეაა დღევანდელი საგანგაშო ეკოლოგიური პრობლემისთვის. ელექტრომობილი ეკომეგობრული ტრანსპორტია, არავითარი გამონაბოლქვი და ემისია. განსაკუთრებით ეფექტიანია ელექტრომობილი ურბანულ გარემოში. დღევანდელი მეგაპოლისების მწვავე პრობლემა ხომ სწორედ ტრანსპორტის გამონაბოლქვია. გარემოს ეროვნული სააგენტოს მონაცემებით 2018 წლის თებერვლის თვეში საქართველოს 5 უდიდეს ქალაქში ჰაერის დაბინძურება დასაშვებ ნორმაზე საშუალოდ 1.5 ჯერ მეტია. და თბილისში ჰაერის დაბინძურების უდიდესი წილი სწორედ ტრანსპორტის გამონაბოლქვის დამსახურება. მოკეთ ამ თემაზე გავაგრძელებთ საუბარს უკვე ნინი ლონგურეშთან და მის სტუმართან ერთად ნინი დილამშვიდობის. დილამშვიდობის ანა, მივესალმებით ჩვენ მაყურებელსაც. ჩვენთან ერთად ახლა არის სულხან გვალია, E-Space-ის აღმასრულებელი დირექტორი. E-Space ეს არის კომპანია, რომელიც ელექტრომობილებისთვის ქალაქის ქუჩებში სატენ აპარატებს ამაგრებს, ესე რომ ვთქვათ. დილამშვიდობის ბატონო სულხან, მადლობა საქმიანი დილის სტუდიაში მობრძანებისთვის. ბატონო სულხან, დავიწყოთ იმ თემით და იმ პრობლემით, რაც გიორგი მშვენიერაძემ ჩვენ სიუჟეტში აღნიშნა, რომ როდესაც მიდის დასატენ აპარატთან, თან უნდა იქონიოს ეგრეთ წოდებული კაბელი იმისთვის, რომ მანქანა დაიტენოს. რატომ არ აქვს სატენს ეს თან ეს კაბელი იმისთვის, რომ ესე რომ ვთქვათ, პრობლემას წარმოადგენს და დისკომფორტს მომხმარებლებისთვის? მოგესალმებით პირველ რიგში, დიდი მადლობა მოწვევისთვის და მივესალმებით მაყურებელს. ძალიან საინტერესო იყო თქვენი რესპონდენტის კითხვები დასმული და ვეცდები ყველას მათ უპასუხო. პირველად რაც მემზანეთ, რატომ არ აქვს კაბელი თვითონ დამტენის აპარატს, ეგრეთ წოდებული მეორე დონის უკაცრავად ქალაქის დამტენებს აქვთ კაბელები არ აქვთ თავისი და თავისი კაბელი შეიძლება ქონდეს, მაგრამ ჩვენ შეგნებულად მივიღეთ გადაწყვეტილება, რომ კაბელები არ ქონდეს, რადგან მანქანებს აქვს განსხვავებული
შესაერთებელი, ანუ ორი ტიპის შესაერთებელია. ეს ხო ერთი მიზეზი, იმიტომ რომ ახლა ერთი კაბელი რო კონდეს, მეორე კაბელი, მეორე მანქანა იმაზე ვერ დაიტენება და შეიძლება წარმოექმნა გაუგებრობა. მეორე ვანდალიზმიდან საკითხიც არის შესაძლოა ვინმე გასაგებია. და ამიტომ არ აქვს როგორც ეს მანქანებს მოყვება ეს კაბელები თავისი თვითონ მოდევთ მანქანაში და ამიტომ თუმცა ერთ-ერთი კიდევ ასეთი პრობლემა არის, როგორც გიორგი მშვენიარაძე სიუჟეტში ჩვენთან თქვა, რომ როდესაც მიდის დასატენად ავტომობილის ხშირ შემთხვევაში შიდა წვის ძრავიანი ავტომობილი ხდება და არ არის გათავისუფლებული, ანუ ის ადგილი, სადაც რეალურად მხოლოდ ელექტრომობილებისთვის არის განკუთვნილი. თქვენ თუ გქონდათ რაიმე მოლაპარაკება ან მერიასთან ან თვითონ City Park-თან, რომ ის ადგილი იყოს გათავისუფლებული, ან შესაძლოა ეს ყველაფერი ჯარიმის სახით დაწესდეს და ამან დაარეგულიროს აი ეს. ხო, მაგალითად საუბარი იყო, თუმცა არ შედგა, რომ ეს ასევე გადასულიყო ადმინისტრაციულ სამართალო დაღუპების ნაწილში, როგორც დაუშვათ არის სხვა ტიპის გასაჩერებელი მონიშნული, ისეთვე შინ არის რო ყოფილიყო ელექტრომანქანისთვის გასაჩერებელი, სამწუხაროდ ესე ჯერჯერობით არ არის გათვალისწინებული. ბედნისლახან ფაქტობრივად ელექტრომობილები ამ პირდაპირ იპყრობენ, ესე რომ ვთქვათ, ამ საავტომობილო ბაზარს და ამაზე ექსპერტები თანხმდებიან და რომ ავტოინდუსტრია ახალი რევოლუციური, ესე რომ ვთქვათ, ცვლილებების ზღურბლზე დგას. თქვენც აი ამას ფეხდაფეხ მიყვებით ისპეისი კომპანია, რომელიც სატენებს ამაგრებს თბილისის და არა მარტო თბილისის რეგიონების ქუჩებშიც, დღეს რამდენი ასეთი სატენი არის როგორც თბილისში, ასევე რეგიონში და თუ იგეგმება მომრავლება აი ამ სატენების იმისთვის, რომ თუნდაც აი გიორგი მშვენიარაძეს ავტომობილმა, რომელიც არის პატარა ძრავიანი და ჯერჯერობით მისთვის შეუძლებელია ბათუმში ჩასვლა, იმიტომ რომ სატენები ისე შორს არის დამაგრებული, რომ ვერ შეძლებს, თუ იგეგმება აი ავტოგორიდან, ავტობანიდან და არ იყოს ზესტაფონში და იყოს უფრო ახლოს. დიახ, დღეისათვის ჩვენ ქსელში არის 47 საჯარო დამტენი, რომელიც არის მეორე დონის დამტენი და ერთი სწრაფი დამტენი, რომელიც სოკარის ავტობანზე არის. ჩვენ ავტობანზე ვგეგმავთ, რომ ეს სწრაფი დამტენები გაუშვათ, პირველ რიგში ავტობანი დავფაროთ. ქალაქის დამტენები რაც არის ეს საქართველოში უკვე რეგიონზე კარგად გადავსვით, სამეგრელოშიც არის, გურიაში ცოტა ხანში დაყენდება, კახეთში არის და მოკლედ ვცდილობთ მაქსიმალურად მოვიცვათ. მინიმუმ 100 დამტენი იქნება პირველ ეტაპზე, თუმცა ეს ძალიან ცოტა რაოდენობა არის დამტენებისთვის. ეს გულისხმობ რეგიონებში საქართველოში მინიმუმ 100 დამტენი იქნება ეს ქალაქის დამტენი და დაახლოებით 5 სწრაფი დამტენის დამატებას ავტობანზე ვაპირებთ 1 წლის განმავლობაში. ამ 1 წლის განმავლობაში 2018 წლის ბოლომდე თუ იქნება შესაძლებელი რომ ბათუმში ჩახვიდეთ. ბათუმში ჩავიდეთ. ერთ-ერთი კითხვა. ასევე გიორგი მშვენიარაძის და სხვა ელექტრომობილების მფლობელებისთვის პრობლემას წარმოადგენს თბილისში აი ეს სატენები, რომლებსაც რეალურად ნელატენის მანქანას დაახლოებით 3 საათიდან 7 საათამდე ჭირდება დატენებას ავტომობილის. თუ არის შესაძლებელი რომ უფრო სწრაფი დამტენი დამაგდეს თბილისის ქუჩებში, იმისთვის რომ შეძლონ სწრაფად. ამ ეტაპზე ორი მომენტი არის. პრაქტიკა მსოფლიოში აჩვენებს იმას, რომ 70-80% ხალხი ტენის სახში. როცა ქალაქში მოძრაობს, ამ საღამოს როგორც კი მივა, როგორც უკაცრავად მობილურს ტენის, ასევე ტენის მანქანასაც. დღეს გამოწვევა უფრო ჩვენი გადასახედიდან არის, რომ მომხმარებელს ჰქონდეს საშუალება სახში მისვლისას, რომ მოახერხოს დატენვა და ეს გადაწყვეტილება ასეთი ტიპის გადაწყვეტილება არსებობს. და რაზეც ჩვენ მუშაობთ და იმედი გვაქვს, რომ უახლოეს მომავალში ჩვენ შეძლებს ეს ამ გადაწყვეტილების წარდგენას პირველი პროექტს, რასაც ვაკეთებთ, სხვა შორის ჩვენი გენერალური პარტნიორი ამ საკითხში არის M-კვადრატი და უახლოეს ერთ თვის განმავლობაში ალბათ ჩვენ მაგ პროექტს წარვაგებთ მათთან ერთად, თუ როგორ მოსახლეობას ექნება საშუალება სახში კომფორტულად დატენოს. ბედნისლახან ასევე მაინტერესებს, როგორი მოლოდინები გაქვთ აი ამ ელექტრომობილების პოპულარიზაციის მხრივ და როგორია სტატისტიკა, ზრდადი არის ეს სფერო. დიახ. მიუხედავად იმისა, რომ სოფლიოში აპრობირებულია და ჩვენთანაც ყოველდღიურად ზრდადი არის. საქართველოში შარშან ამ დროს იყო დაახლოებით 50 თუ არ ვცდები ელექტრომანქანა, რაც ჩვენ დავიწყეთ პროექტის განხორციელება. დღეისათვის 1000 გადააჭარბა ჩვენი ინფორმაციის ელექტრომობილების რაოდენობა საქართველოში. მადლობა და სამომავლო გეგმები რა არის ის ფეიზის? კვლავ გაფართოება ჩვენი ქსელის, პირველ რიგში ავტობანის დაფარვა და ამ მეორე დონის დამტენების კიდე მთელ საქართველოში მოწვა. დიდი მადლობა, საქმიანი დილის სტუდიაში მობრძანებისთვის წარმატებებს გისურვებთ. სრულიად
რეალური არის, რომ 2-10 წლის შემდეგ შიდაწვის ძრავები ისეთივე ქრონოლოგიასთან შეუსაბამო გახდეს, როგორც არის მაგალითად დღეს ორთქლის ძრავა, ასე რომ წარმატებები ის კომპანია Space წარმატებები ელექტრომობილის მფლობელებს და ჩვენც შევეცადოთ ყველა ერთად, რომ ელექტრომობილებით დავეხმაროთ ჰაერს იმისთვის, რომ გაიწმინდოს და კარგი და სუფთა ჰაერი ვისუნთქოთ. მილანგროშმა მოახერხა რომ ფლორას და ფაუნაზე ზრუნვა ახლა უკვე ასე გვერდით შემოვლითი გზით გადაწყვეტა საქმიანი დილის მაყურებლებისათვის ამ ფორმით შეეთავაზებინა. ძალიან დიდი მადლობა მას საინტერესო საუბრისათვის და იმ რეპორტაჟისთვის, რომელიც ამ თემასთან დაკავშირებით მოგვიმზადა და რა თქმა უნდა მადლობა სულხან გვალიას Space-ის აღმასრულებელ დირექტორს. წარმატებებს უსურვებ მე მას. წინ უქმეები გველოდება. ნახლა დრო არის რომ გავიგოთ როგორი უქმეები იქნება. ამის პროგნოზს გადავხედოთ გრძელვადიანს და მცირე სარეკლამო პაუზის შემდეგ რა თქმა უნდა ვისაუბრებთ კრიპტო ბაზრის გასულ სიახლეებზე და იმ პროგნოზებზე, რომელიც ამ საკითხთან დაკავშირებით არსებობს. ამინდის პროგნოზის სპონსორია SEU დეველოპმენტი. ამინდის პროგნოზის სპონსორია SEU დეველოპმენტი. რეკლამის შემდეგ პარასკევის ტრადიციით ბრუნდებით კრიპტოსავალუტო მიმოხილვით პირდაპირ ეთერში და შოთას და ეფრემ მურმაშვილს უთმობს სრულად ასპარეზს, ჯერ შოთა გაგოცნობს პრინციპში მთელი კვირის მიმოხილვას. მოკლედ, ძალიან მოკლედ, ბევრ საინტერესო თემაზე გვაქვს დღეს ასაუბრო. კრიპტოვალუტების საერთო საბაზრო კაპიტალიზაცია 282 მილიარდს ქვემოთ დაიშვა. ბევრი ძირითადი კრიპტოვალუტა რამდენიმე თვის მინიმალურ ფასს აჩვენებს. კომენტარი გააკეთა ჩინეთის სახალხო ბანკის ვიცე-გუბერნატორმა, რომლის სიტყვებით საგულისხმოა ბევრ ახალ წინაღობა შეუქმნით წელს კრიპტოვალუტებს, ასევე ვრცელდება ხმები, რომ ორი იაპონური კრიპტოსავალუტო ბირჟა რეგულატორების ეწოლის გამო ოპერირების შეწყვეტას გეგმავს. ბიტკოინის ფასი $8,000 ქვეშაა, ხოლო ეთერიუმის $500 ქვეშ შეეცემა ლაიტკოინის ფასიც, მას შემდეგ რაც ლაიტპეიმ ოპერაციების შეწყვეტა. ჩალელი ბოდიშიც კი მოიხადა და თქვა, რომ მომავალს უკეთ მომზადებული შეეგებება. ამის შემდეგ ლაიტკოინის ფასიც $120-მდე დავარდა. თუ ტექნიკური ანალიტიკის მხრიდან მივუდგებით ბიტკოინ დოლარის წყვილს, შეგვიძლია ეგრეთ წოდებული სიკვდილის ჯვარის თარგიც ამოვიკითხოთ. ვარდნა ახლა ტესტავს $7,300 ამ ფსკერს. ამ ფასის ქვემოთ ჩასვლა იმას მიანიშნებს, რომ თებერვლის უდაბლესი ფასებისკენ 6,000-ისკენ და 5,000-ისკენ ბიტკოინის დაბრუნებაც საკმაოდ რეალისტურია, ხოლო თუ კი ამჟამინდელი ფასი აცდა $9,300, შეგვიძლია უკვე ზრდადი ბაზრის დაბრუნებაზეც ვისაუბროთ, სადაც შემდეგი წინააღმდეგობის წერტილი $11,700-იანი ფასის ნიშნული იქნება. მოკლედ დაუკვირდეთ ამ ვიკენდზე განვითარებულ მოვლენებს და თუ კი 4 საათზე მეტის განმავლობაში ფასი $7,300-იანი ნიშნულის ქვეშ ჩავიდა, რა თქმა უნდა გაყიდვაზე ვიფიქროთ და რა თქმა უნდა თუ კრიპტოაქტივების გრძელვადიანად შენახვას არაპირებთ უკეთესი მომავლის იმედით. რა სურათები იკვეთება სამომავლოდ, ამ კითხვით უკვე რემი ურმაშვილს მივმართოთ, რომელიც უკვე ჩვენთანაა. გამარჯობა. მოგესალმებით მეგობრებო.
მინდა გავაგრძელო შოთასნა ამბობი ჩინური ასე ვთქვათ ეკონომიკის შესახებ, სადაც ჩინეთის სახალხო ბანკს ყავს ახალი ვიცე-პრეზიდენტი, რომელმაც გააკეთა რამდენიმე განცხადება, ის რაც თქვენ ბრძანეთ ერთი, რომ ისინი ფიქრობენ, რომ შეუქმნან ახალი წინააღმდეგობები კრიპტობაზრებს, თუმცა ამავე ვიცე-პრეზიდენტმა გააკეთა განცხადება, რომ კრიპტოვალუტა და მათ შორის ბიტკოინი არის იმედის მომცემი ვალუტა და ისინი ინტენსიურად მუშაობენ ახალი კრიპტოვალუტის, ანუ ნაციონალური კრიპტოვალუტის შექმნაზე და ამ კუთხით მათ დაქირავებული ხალხ ერთ-ერთი უმსხვილესი კომპანია, ბლოკჩეინ კომპანია, რომელიც უშუალოდ მუშაობს ჩინური სახალხო, ასე ვთქვათ, ციფრული ვალუტის შექმნაზე და ამ კუთხით საკმაოდ აქტიური არის ჩინეთის სახალხო ბანკი იმის გათვალისწინებით, რომ ისინი აკეთებენ კონკრეტულ, ასე ვთქვათ, დათქმებს, რომ მოკლედ მაინც მებებულები ვერ იქნებიან ბიტკოინისა და სხვა კრიპტოვალუტების მიმართ და ალბათ ეს იმითაც არის გამოწვეული, რომ ერთ-ერთი ყველაზე დიდი რისკი, რაც მათ ექნებათ 2018 წელს, ისევ ამავე ჩინეთის სახალხო ბანკის ვიცე-პრეზიდენტის განცხადებით იქნება ის, რომ იენი იქნება საკმაოდ მერყევი და ეს მერყეობა განპირობებული იქნება იმით, რომ კრიპტოვალუტების მეშვეობით მოხდება კაპიტალის გადინება და ზუსტად ის განცხადებები, რაც მათ გააკეთეს კრიპტოვალუტების წინააღმდეგობებთან დაკავშირებით გამოწვეულია სწორედ იმით, რომ იენის კურსი საკმაოდ ბრწყალებში ჯანჯღარებს კრიპტოვალუტების გამო და ხდება ასე ვთქვათ პირდაპირ თუ ირიბი გადინდება ასე ვთქვათ კაპიტალის ჩინური ბაზრიდან, რაც ადრე განპირობებული იყო დამატებით კიდე ICO-ებით, ეგრეთ წოდებულით პირველადი შეთავაზებებით ახალი კრიპტოვალუტების, რაც მათ აკრძალეს, ოღონდ რეალურად ახლა დარჩათ კიდევ ერთი მნიშვნელოვანი მიმართულება, რაც უშუალოდ უკავშირდება ინვესტირებას და ვაჭრობას კრიპტოვალუტებით. საბოლოო ჯამში ყველა ეს მიმართულება, რაც ჩვენ ჩამოვთვალეთ და ყველა ეს ფაქტორი და ეს დამოკიდებულება ჩინეთის სახალხო ბანკის მხრიდან, რომლებიც არიან ბაზარზე საკმაოდ დიდები და დაახლოებით 20-25% არის მათი მარკეტში არის ამ კრიპტობაზრების საკმაოდ ნეგატიურ გავლენას ახდენს ერთის მხრივ ფასთან მიმართებაში და არის პესიმისტური განწყობები, ყველაზე მსხვილი მომხმარებელი, ასე ვთქვათ, ეკონომიკის მხრიდან ამ მიმართულებით. პირველი ის ტრენდი, რომ მათ აკრძალეს ICO-ები და მეორე ისინი, რომ აპირებენ კიდევ დამატებით რეგულაციების შემოღებას კრიპტოვალუტების მიმართ, თუმცა ასე ვთქვათ, შეიძლება შექების რისკი იყოს მათი დამოკიდებულება ნაციონალური ციფრული ვალუტის შემოღების შესახებ. საერთოდ ჯამში ყველაფერს თავის ესაკეთებენ. 50-იან წლებში დედამიწა რამხელაც იყო, იმხელა მოსახლეობის ქვეყანა აქვს და აქვს თავის ფინალა რომ აკეთონ რაც უნდა. რა თქმა უნდა. საბოლოო ჯამში იმის თქმა მინდა მე, რომ საკმაოდ განმაპირობებელი არის ბიტკოინის ფასის და ზოგადად კრიპტოვალუტების ბაზრების განვითარება იმ მნიშვნელოვანი ქვეყნის მხრიდან, რომელიც არის ჩინეთი და სამწუხაროდ ამ ეტაპზე ბრწყალებში დამაიმედებელი სიგნალები ნაკლებად ისმის უფრო რეგულაციების და უფრო წინაღობების, ასე ვთქვათ, მიმართულებით მუშაობს, როგორც ასე ვთქვათ, ჩინური ბაზრები, ასევე თვითონ უშუალოდ სახელმწიფო. რაც შეეხება მინდა ორი სიტყვით შევეხო ამერიკულ ბაზრებს. პოზიტიური სიგნალები მოდის უშუალოდ ამერიკელი დეველოპერებისაგან და ამერიკული ბირჟებისგან. CBO-მ გააკეთა განცხადება დაახლოებით 2 დღის წინ. CBO არის უმსხვილესი ჩიკაგოში რეგისტრირებული ოპშენების, ასე ვთქვათ, ბირჟა, დაახლოებით 23 ტრილიონი დოლარის კაპიტალიზაციის და მათ თქვეს რაღაც, რომ არა აქვს ფუფუნება SEC-ს, ანუ ამერიკის ფასიანი ქაღალდების კომისიას, რომ გვერდიდან უყუროს ბიტკოინთან დაკავშირებულ რეგალიებს და ის, რომ მათი განცხადებები, როგორც ამერიკის ხაზინების დეპარტამენტს, ასევე SEC-ის, რომ ისინი დაარეგულირებენ KYC-ს და ანტიმანი ლონდერინგის კუთხით ვოლეტებს, ანუ ბიტკოინის
გადამცვლელ პლატფორმებს ეს იმაზე მეტყველებს, რომ მათ აქტიურად უნდა დაიწყონ მუშაობა ETF-ის მინიჭების თაობაზე. ანუ CBO მოუწოდა ცალსახად ყველაზე უმსხვილესმა, ასე ვთქვათ, ამერიკულმა ბირჟამ, რომ დაიწყოს ამერიკის ფასი ქაღალდების კომისიამ მუშაობა ხელახლა, რაც მათ ვერ შეძლეს შარშან მაისის თვეში რომ მიენიჭებინათ ETF-ი, ანუ თავისუფალ საგადამხდელო ინსტრუმენტის, ასე ვთქვათ, სტატუსი ბიტკოინისათვის და სხვა კრიპტოვალუტებისათვის. დღეს ჩვენ გვაქვს სახეზე, რომ ერთ-ერთი უმსხვილესი ამერიკული ბირჟა ოფიციალურად მოუწოდებს სექს, რომ არ გადგეს გვერდზე და დაიწყოს ამ პროცესის, ასე ვთქვათ, რეალურად ბიძგი შეიძლება გაქცეს უკვე მთლიანი ერთ-ერთი პირველი ბანკი იყო, ვინც ბიტკოინის ფიუჩერსებით ვაჭრობა დაიწყო, აღსანიშნავია და აი ეს ფაქტი, რომ ამათი, ასე ვთქვათ, კომერციული ინტერესიც იკვეთება იმაში, რომ თუ ბიტკოინი ETF-ს მიიღებს, ეს ხო არ უკარგავს ვალიდურობას CBO-ის წინადადებას SEC-ისადმი, როგორ ვთქვათ? მე მგონია, რომ შეიძლება ნაწილობრივ ესეც იყოს იმის გათვალისწინებით, რომ ჩვენ თუ დაუხვევთ, რომ თუ ბიტკოინი მიიღებს ETF-ს, ეს იქნება მწვანე შუქი ყველა სხვა ქვეყნისათვის, რომ იგივე ნაბიჯი გადადგას, თუნდაც ის რომ თქვა დღეს ბრიტანეთში მიდის საუბარი იმაზე, რომ მაქსიმალურად ზღუდავენ არარეგისტრირებულ ბირჟებს და პირდაპირ გააკეთა ბრიტანეთის ხაზინის დეპარტამენტმა განცხადება, რომ ისინი აკრძალავენ იმ ბირჟებს, რომლებიც რეგისტრირებულები არ არიან. კორეაშიც რაღაც ხმები არის, რომ რაღაცები იხურება და იაპონიაში. და იაპონიაში ორი მსხვილი საფონდო ბირჟაც ანამაგნიშნა აქვს პრობლემები იმის გათვალისწინებით, რომ KYC და anti-money laundering არის ძალიან მნიშვნელოვანი უკვე. ამ ფონზე დარწმუნებული ვარ, ეს იქნება ტრენდის მიმცემი ETF-ის მინიჭება ბიტკოინისათვის, რომ სხვა მთავრობებმაც მსგავსად ამერიკის მიიბაძონ ბრიტანეთმა, იაპონიამ, ევროკავშირმა და დაიწყონ ბიტკოინის როგორც საგადამხდელო ინსტრუმენტის ლეგალიზაცია, რაც იაპონიაში მოხდა შარშან მარტის თვეში და ამით მოხდება ბაზრის სტრუქტურიზება იმის გათვალისწინებით, რომ ბაზარი იქნება უფრო ცივილიზებული და იგი იმ თავისი და უფრო დაცული სტრუქტურული და უფრო მიმზიდველი ინსტიტუციური ინვესტორების მხრიდან იმის ფონზე ის რაც ხდება დღეს არის ჩანასახოვანი და ბუნებრივი იყო რომ არც ერთი ქვეყანა მათ შორის არც ევროპის ცენტრალური ბანკი არ იღებს პასუხისმგებლობას ბიტკოინის რეგულაციაზე ამის გათვალისწინებით ცხადი არის ბევრი ის ასე ვთქვათ ირიბი ელემენტები რომელიც ხელს უხსნის ამ ბაზრის ინსტიტუციონალურ განვითარებას და ეს ძალიან ხوار ზრდის რისკს მაგალითად ბიტკოინს უარი უთხრეს ETF-ზე თუ კი ესე იგი თანხმობა დიდ წარმატებასთან მიმავალი გზა უარი ხوار დაიწყებს გაყიდვების ძალიან დიდ ტალღას რომელსაც ვთქვათ კორექცია აღარ დაერქმევა საინტერესო კითხვა საკმაოდ მე ასე მგონია რომ იგივე დამოკიდებულება იყო ზუსტად შარშან მაისის თვეში ეს იყო 8 მაისი როცა ყველა ელოდებოდა რომ ამერიკის მთავრობა ანუ SEC-ი მიანიჭებდა ETF-ს ბიტკოინს და მაშინ იყო ბიტკოინის ფასი მახსოვსად $1200 და იმ ნიუსის გამოსვლის შემდეგ როდესაც ETF-ს მინიჭებაზე თქვენს უარი ბიტკოინის ფასი დაკორექტდა ზუსტად $300 გახდა $900 და ზუსტად 1 საათში აღედგინა ფასი დაახლოებით შემდეგ $100 რა თქმა უნდა იმის გათვალისწინებით რომ ჩვენ თუ ვაკეთებთ დაშვებას რომ ციფრული ეკონომიკა არის მომავალი იმის გათვალისწინებით რომ ჩვენ ვაკეთებთ დაშვებას რომ ბიტკოინი თქვა და სხვა ნებისმიერი კრიპტოვალუტა რომელსაც გააჩნია პლატფორმა არ არის მხოლოდ ვაჭრობისთვის და ინვესტირებისთვის საშუალება და ეს არის თავის თავში პირველ რიგში ტექნოლოგია ეს არის პლატფორმები რომლებსაც მოაქვთ ტექნოლოგიური განვითარება გარდაუვალი იქნება ამ ვალუტების გამოყენება ასე ვთქვათ შემდგომ ეკონომიკურ ურთიერთობებში და ეს იქნება დღის წესრიგი აუცილებლად საომავლოდ რომ განვითარდეს ეს ბაზრები ბუნებრივია ის ფაქტიც რომ ეს აქამდე ხდებოდა ასე ვთქვათ რევოლუციურად და ის რაც ბოლო 3 წელიწადში მოხდა ამ ბაზრებზე პირობითად 20 მილიარდიდან ავიდა 800 მილიარდზე და დღეს ჩამოსული არის უკან დაახლოებით 400 მილიარდზე ეს იმაზე მეტყველებს რომ ბაზარი არის ახალი და ეს ბაზრები კონკრეტულად თუ მოხდებიან სწორი რეგულაციების ქვეშ და სწორ რეგულაციებში რეგულირება ეს არის მხოლოდ ასე ვთქვათ იდენტიფიცირება კლიენტის ანუ KYC და
ანტიმანი ლონდერინგი დარწმუნებული ვარ რომ ეს ბაზრები თავის განვითარებას პოვებენ როგორც ინვესტიციების კვალობაზე როგორც ასე ვთქვათ კარგი საინვესტიციო საშუალებების ასევე როგორც ტექნოლოგიური ასე ვთქვათ პროდუქტის განვითარების კვალობაზე და თუნდაც ის ფაქტი რომ დღეს ბლოკჩეინი უკვე არის ტრენდი და შეუქცევადი ასე ვთქვათ მიმართულება სოფლიო ეკონომიკის განვითარების დაწყებული IMF-ით, World Bank-ით, ყველა მსხვილი ასე ვთქვათ საფინანსო ინსტიტუტთა მთავრობით უკვე ასე ვთქვათ სატრენდოდ მიიჩნევს იმას, რომ თუ შენ გაქვს ბლოკჩეინი, ხარ ინოვაციური განვითარებული და ხარ ტრენდული ქვეყანა, ეს რა არის თუ არა ის რომ ბლოკჩეინ ბიტკოინ პლატფორმა არის ძირითადი ასე ვთქვათ ღერძი ამ ყველაზე მთავარი ინოვაციის. ანუ იმის თქმა მინდა რომ ეს ETF-ის არ მინიჭებას რომ ჩვენ განვიხილოთ დღეს იქნება ასე ვთქვათ არ იქნება კარგი, მაგრამ ეს არ იქნება დასასრული, ეს იქნება კიდევ ერთი ახალი ასე ვთქვათ წინააღმდეგობის წერტილი, რომელიც შემდგომში ბაზარმა უნდა გადალახოს და დარწმუნებული ვარ, რომ ეს ბაზარი ამას გადალახავს, იმიტომ რომ საუბარი გვაქვს ჩვენ მომავლის ტექნოლოგიაზე და ასე ვთქვათ ინოვაციაზე და ამის შემდეგ დარწმუნებული ვარ, უკვე იქნება ბაზარი საკმაოდ სტაბილური, საკმაოდ მიზიდველი და საკმაოდ ასე ვთქვათ იმედის მომცემი. მე მინდა მე ხა ცოტა ქართულ საქართველოს ფარგლებში შემოვიდეთ. ახალი ტერმინალები ჩნდება თანდათან თბილისში. ერთი კოსტალაზე უკვე არის, მეორე სველოდებით თბილისის გალერეაში. რა შესაძლებლობას გვაძლევს რეალურად ეს ტერმინალი მათთვის, ვისთვისაც დღეს კრიპტოვალუტა უკვე ხელმისაწვდომია, რას აძლევს და ვისაც უნდა რომ შეიძინოს, რამდენად შეიძლება რომ ეს გამოიყენოს. ალბათ უფრო მობილურობის საშუალებას აძლევს, თქვათ რომ ავიღოთ შედარებისათვის თუ გვაქვს ჩვენ პლასტიკური ბარათი და თუ ჩვენ ვერ ვიპოვით ახლო-მახლოში ტერმინალზე გამოტანა გვინდა ფული, ჩვენ უნდა წავიდეთ ბანკში და ეს ფული გამოვიტანოთ ბანკიდან, რაც დამერწმუნდეთ არის დროის ფაქტორი, უნდა თქვა უნდა წავიდეთ ჩვენს ასე ვთქვათ ბოლეთში, გავაკეთოთ ოპერაცია, გავანაღდოთ ბიტკოინი, მერე ჩვენი ანგარიშიდან გადავრიცხოთ ჩვენი ასე ვთქვათ ვოლეტში არსებული ანგარიშიდან ეს ფული გადავრიცხოთ ჩვენივე ანუ საბანკო ანგარიში ამას მინიმუმ ჭირდება 2-დან 3 დღე და შემდეგ როცა მოხდება უშუალოდ ეს ფული ანგარიზე მე პლასტიკური ბარათის მეშვეობით ანკეშად გამოვიტანოთ ანუ საკმაოდ 3-4 ოპერაციული პროცედურა გვინდა დღეს ბიტკოინის განაღდებისათვის ბიტკოინ ბანკომატი გვაძლევს იმის საშუალებას თუ ეს გავაკეთოთ ისე როგორც კეთდება პლასტიკური ბარათით ფულის განაღდება ანუ დაახლოებით 1 წამში ანუ ეს არის მობილურობის უფრო მეტი საშუალება ვისაც ასე ვთქვათ ადაპტირებულია და იყენებს კრიპტოვალუტებს ამ შემთხვევაში ბიტკოინს მე დარწმუნებული შემოგაკლდება მიდიხარ ამ შემთხვევაში მიდიხარ ადაპტირება ჰეშადება მაპარაძეს აპარატი გაზდოს ფულს როგორც ვთქვათ მიხვალ და ასე ვთქვათ პლასტიკური ბარათის მეშვეობით გამოვიტან ეს არის უფრო მეტი მობილურობა და უფრო მეტი კომფორტი ბიტკოინ მომხმარებლებისთვის ხოლმე აქვს ინფორმაცია საკომისიოებთან დაკავშირებით რეალურად რამე სიმართლე გითხრათ ეს მოხდა გუშინ და ძალიან ახალი ამბავი არის ამ ინფორმაციას აუცილებლად ჩვენ მოვიძიოთ და ჩვენს მაყურებელს აუცილებლად გადავცემთ ეს ესე ვთქვათ მნიშვნელოვანი რამ არის როცა უკვე ბანკის ფუფუნება რომ გვაქვს ბანკომატი ბიტკოინ ბანკომატი თბილისში და გადავახურდავებინებ ტურისტებს თვითონ. რა თქმა უნდა, ისეთი მნიშვნელოვანი თემა, როცა ჩამოდის ტურისტი საქართველოში და პირობითად სადმე მაგალითად გალერეაში ხდება ბიტკოინ ბანკომატს, ხო? ანუ ჩდება კითხვა, რომ ეს ქვეყანა არის ალბათ იმდენად ინოვაციური, რომ უკვე ბიტკოინ ბანკომატებიც უყენიათ. ხო, ანუ წარმოდგენას უქმნით ჩვენ, ანუ ჩვენს ქვეყანაზე, ჩვენი ქვეყნის ეკონომიკურ შესაძლებლობებზე იმ ადამიანებს, ვინც პირველად ხდებიან ამ ქვეყანაში და არის დამერწმუნდეთ ისეთი კარგი, მაგარი, ტრენდული. და კიდევ ერთი საკითხი, იქიდან გამომდინარე, რომ ამ შემთხვევაში ბიტფირი ჯგუფი ძალიან აქტიურად თანამშრომლობდა საჯარო რეესთან არ შევხები მოვლენებს, რომელიც ამ ყველაფრის გარშემო ხდებოდა, ხელმძღვანელი შეიცვალა კონკრეტულად ამ ფაქტთან დაკავშირებით. ხომ არ გაქვთ ინფორმაცია, იქნება თუ არა რაიმე თანამშრომლობის გადახედვა ან პროცესის შეჩერება ან რაიმე ინფორმაციას ხვალფლობთ ამ შემთხვევაში. პირველ რიგში როგორც პერსონალურად, ასევე ჩვენი ჯგუფის სახელით მოუხადო მადლობა პაპუნა უგრეხელიძეს. პაპუნა უგრეხელიძე ბოლო 4 წელია საკმაოდ აქტიურად გვეთანამშრომლება საჯარო რეესტრის სახით და მისი ასე ვთქვათ საკმაოდ აქტიური თამამი ასე ვთქვათ გადაწყვეტილებების შედეგი იყო რომ ბიტფირი ჯგუფთან ერთად სოფლიოში პირველად განხორციელდა უძრავი ქონების რეგისტრაცია ბლოკჩეინზე რამაც საკმაოდ დიდი სახელი მოუტანა როგორც ჩვენს ქვეყანას ასევე ბიტფირი ჯგუფს ეს იყო აღიარება ეკონომისტის
ჟურნალის Financial Times-ის ყველა მსხვილი გამოცემის Washington Post-ის და ასე შემდეგ პლუს ამას მოხდა აღიარება და case study-ები უკვე მსხვილი უნივერსიტეტების ფონზე, მათ შორის როგორიც არის Harvard-ი და ასე შემდეგ. ანუ ჩვენი თანამშრომლობა იყო საკმაოდ ნაყოფიერი, საკმაოდ აქტიური, თუმცა ჩვენ როგორც პერსონალურად კიდევ ერთხელ აღნიშნავ, ასევე ბითვიური ჯგუფის სახელით ვუხდით მადლობას პაპუნას იმ გაწეული შრომისათვის და თანამშრომლობისათვის და იმეც გამოვთქვა, რომ იგივე ტრენდი და იგივე ტენდენცია განხორციელდება, ვინაიდან ჩვენ არ ქონიათ კომუნიკაცია სამინისტროსთან ამემართებით. სამწუხაროდ არ ქონია, ეს სულ რამდენიმე დღის ამბავია. ჩვენ როგორც მოგეხსენებათ, უკვე დაწყებული ქონდა smart კონტრაქტების პროექტი პაპუნასთან ერთად და დარწმუნებული ვარ, რომ საჯარო რეესტრი ამ კურსს განაგრძელებს, ვინაიდან ეს არის საკმაოდ ინოვაციური და საკმაოდ კარგი, ასე რომ ვთქვათ, ტრენდული დამოკიდებულება ახალი ამ ინოვაციური პროდუქტების მიმართ, რაც დარწმუნებული ვარ, კიდევ ერთხელ ამ პროექტების განხორციელების შემთხვევაში, როგორც არის smart კონტრაქტები, კიდევ ერთხელ მოხდება საქართველოს აღიარება საერთაშორისო ორგანიზაციების, ასე ვთქვათ, საერთაშორისო გამოცემების მიმართ, როგორც ყველაზე ტრენდული და ყველაზე ინოვაციური ქვეყნის მიმართ, რაც ძალიან მნიშვნელოვანია დამერწმუნებით ჩვენი ქვეყნის ეკონომიკური განვითარებისათვის და ამ ინოვაციურ რუკაზე დარჩენისათვის. ახალ ხელმძღვანელს იმედი მაქვს საქმიანი დილის სტუდიაში უმასპინძლობთ, სხვა დანარჩენთან დაკავშირებით უკვე სასამართლოს გადაწყვეტილებები არის პასუხისმგებელი და ამ საკითხს არ შევახებით. დიდი მადლობა. ისე აფარებდა მინისტრი ხელს, რომ ალბათ მის საქმესაც ასეთი გულმოდგინებით გააგრძელებს. ნუ ყოველ შემთხვევაში სასამართლო განიხილავს ამ საკითხს და მხოლოდ ამის შემდეგ ექნება კონკრეტული პასუხები. მადლობა სტუმრობისათვის. მადლობა თქვენ. ჩვენ საქმიანი დილას ამით ვასრულებთ. წინ გელოდებათ ქალების ნარატივი და რა თქმა უნდა ანალიტიკა ზუსტად სამზარეულო კვანჭელაშვილთან ერთად ძალიან საინტერესო თემებით და სტუმრებით. ორ შაბათამდე გემშვიდობებით და ბედნიერ უქმეებს გისურვებთ.